მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს 16 მაისია, ხუთშაბათი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა გვპასუხობს მოძღვარი. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და აგრეთვე ჩვენს სოციალურ Facebook გვერდზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. ჩვენი გადაცემის განმეორებით ხილვა კი შეგიძლიათ პარასკევს 13 საათსა და 30 წუთზე და სამშაბათს 10 საათსა და 30 წუთზე. მე გუგამ გალობლიშვილი გახლავართ, ხოლო ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მოგესალმებით, მამ არჩილ. ქრისტიანობა გუგა. გაიხარეთ, ჭეშმარიტად აღსდგა. პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს გავაცნობ საპატრიარქოს განცხადებას, რომელიც ხვალინდელ დღესთან არის დაკავშირებული. ამ წლის 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით კვლავ შედგება სახალხო მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან სამების საკათედრო ტაძრისკენ, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გადაიხდის პარაკლისს, დაალოცავს ხალხს და სრულიად საქართველოს. მსვლელობა დაიწყება 17 საათზე და დასრულდება კონცერტით, რომელიც პარაკლისის შემდეგ გაიმართება. აღნიშნავთ, რომ ეს ღონისძიება არის მშვიდობიანი და მას რაიმე სახის აგრესიასთან კავშირი არ აქვს. იგი არის ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერის გამოხატულება ტრადიციული ღირებულებებისადმი. კიდევ ერთხელ შევნიშნავთ, რომ ეკლესია ემიჯნება ნებისმიერ ძალადობას, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს იგი. ახლა კი გადავიდეთ ჩვენს კითხვებზე, რომლებიც Facebook-ში მოგწერეს მაყურებლებმა. პირველი კითხვა გახლავთ ასეთი: შეიძლება თუ არა რომ არ ვიმარხულოთ და ისე ჩავაბაროთ აღსარება? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ორი სრულიად სხვადასხვა რამ. საიდუმლო არის ქრისტიანული ცხოვრების ერთი ნაწილი, განუყოფელი ნაწილი, რომელსაც ადამიანები აბარებენ მაშინ, როცა არის მარხვა და როცა არ არის მარხვა, როცა ხსნილია. ადამიანები აბარებენ მაშინ, როდესაც ემზადებიან ზიარებისთვის, როდესაც გრძნობენ რაღაც განსაკუთრებულ სიმძიმეს, ვთქვათ რაღაცნაირად სულზე, გრძნობენ პასუხისმგებლობას რაღაცა თავის მიერ ჩადენილი საქციელი თუ არ ჩადენილი საქციელის გამო. უკაცრავად მაშინ, როდესაც რაღაცა კრიტიკული მომენტი აქვს ცხოვრებაში, ან რაღაც ძალიან დიდი ამბავი გადაიტანეს და აი ღმერთი იგრძნეს, ასე ვთქვათ, ხოლო მარხვა ეს არის ქრისტიანული პირადი ვთქვათ ასკეტიზმის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც თავისი შინაარსით ასევე არასოდეს არ მთავრდება. ჩვენ უბრალოდ მარხვას ვუწოდებთ ხოლმე გარკვეული საკვებისაგან ერთგვარად შეზღუდულ პერიოდს, თორემ მარხვა როგორც ზომიერება, მარხვა როგორც დაკვირვებულობა, მარხვა როგორც საკუთარი თავის კონტროლი, ფოდიშხტი მარხვა ამ თვალსაზრისით არც არასოდეს არ მთავრდება. თუმცა თუ მაინდა-მაინც კი არის ხოლმე ერთი მომენტი, რაც ალბათ პირად ღვაწლზეა უფრო დამოკიდებული, რომ ზოგჯერ ადამიანები აკეთებენ ესეთ რაღაცას, თვითონ იწყებენ ხოლმე მარხვას, თქვათ აღსარებაზე მისვლამდე. ბოდიშხტი, ანუ რაღაცას ძალიან განიცდის ადამიანი და უკვე თვითონ ვიდრე მოძღვართან მივიდო და ვიდრე აღსარებას ჩააბარებდა, უკვე დაიწყო თვითონ გარკვეული თავშეკავება რაღაცასთან დაკავშირებით. ეს უკვე პირადი პრაქტიკაა და ერთმანეთთან არანაირად არაა დაკავშირებული. გასაგებ. კეთილი მამაო, მაყურებელი გვყავს ეთერში. გისმენთ, დასვით კითხვა. მე მაქვს საერთოდ შეკითხვა ქალბატონო. სამყაროში რაც კი არსებობს, სულიერი თუ უსულო საგნები არა ხო ყველაფერი ღმერთის შექმნილია რა? ღმერთის შექმნილია და ეხლა მე ხო მაქვს უფლება კი არა, საერთოდ ღმერთის სიყვარულია როგორც ვიცი მე არა? პირველ რიგში მიყვარს ღმერთი, რასაკვირველია, რომელმაც ყველაფერი გვიბოძა, რაც კარგია გარშემო და ეხლა ამის შემდეგ მიყვარს ყველაფერი, რაც შექმნა ღმერთმა, ცხოველები, ფრინველები და ასე შემდეგ, ხო? აი მე მაგალითად ცხოველები და ფრინველები და ნებისმიერი სულიერი მიყვარს გიჟურად. ესე იგი, კატები და ძაღლები, რომლებიც სახში მყვანან, მიყვარს არანორმალურად და როდესაც მას ვეთერები, ესე იგი, ჩემი მოფერება არის რაღაცა არანორმალური თუ არაჩვეულებრივი.
ესე იგი ვეფერები როგორც თოთო ბავშვს რომ მოეფერებიან, აი ეს სიტყვები მინდა წარმოთქვა წინასწარ ბოდიში მოგვიხადოთ ამ სიტყვებზე. პატარა ბავშვს რომ მეტყურებიან, შენ გეხუტუნეთ აკუნებში, ჭუჭულებში და ეგეთი რაღაცა. აი ამისამა სიტყვებს ვეუბნებით ცხოველებს, როდესაც ვეფერები და ამისი ვღებულობ უდიდეს სიამოვნებას. მხოლოდ ეხლა აი ეს არავის ეგონოს რომ მე გადახრილი ვიყო ეგრეთ წოდებული ზოოფილობის ღმერთმა დამიფაროს არავითარ შემთხვევაში. კი ბატონო, თქვენი კითხვა რაში მდგომარეობს, ქალბატონო? ხო და აქ არავითარი აზრი არ აქვს, ადგილი არ აქვს ჩემს ურთიერთობას სექსუალური მხრივ ცხოველებთან, მხოლოდ მიყვარს ისინი ისე, როგორც დიახ, გასაგებია. სულიერი არსებები. ხო და ეს ყველაფერი არის თუ არა მანიაკობა, სიგიჟე ან ცოდვა ღვთის წინაშე. გასაგებია. დიდი მადლობა კითხვისთვის. გაიხარით. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ ქალბატონო და ღმერთმა მოგწეთ უნარი ყველაფერი კარგის კეთებისა თქვენ ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ თვითონ ფაქტობრივად რაღაც ნაწილს გაეცით პასუხი თქვენი კითხვისას და თქვით რომ იქ არანაირ ზოოფილიასთან და რამენაირას თქვათ ესეთ გაუკუღმართებასთან არანაირი შეხება და კავშირი არ გაქვთ. თუმცა ერთიც ალბათ არ უნდა დავივიწყოთ რომ სიტყვა მართლმადიდებლობა და გონიერი არსება რაც ადამიანს მიესადაგება გულისხმობს არა მარტო სიმართლის დიდებას, არამედ მართლად, ანუ სწორად დიდებასაც. გამომდინარე აქედან ალბათ ის სიყვარული, რომელსაც იმსახურებს ერთი საგანი, არ უნდა დაუთმოთ მეორეს. ყველა ურთიერთობაში ადამიანი უნდა იყოს ადეკვატური, ყველა ურთიერთობაში ადამიანური უნდა იყოს ზომიერი. ეს არის გონიერი არსების ერთ-ერთი უდიდესი სამკაული, როცა ახერხებს ადამიანი იყოს ზომიერი და შესაბამისი იმ მდგომარეობის. რადგანაც სიყვარული, ასე ვთქვათ, უკონტროლო, უგუნური სიყვარული შეიძლება იყოს ძალიან დამაზიანებელი ორივე მხრისთვის. იმ შემთხვევაშიც კი, როცა ორივე მხარეს ადამიანი დგას. ამიტომაც ჩემის აზრით ახლა ნამდვილად ვერ გაგკითხავთ ქალბატონო იმის გამო რომ ღვთისმშობლება გიყვართ და მოგწონთ იქ ძაღლი, კატა თუ რა ვიცი სხვადასხვა არსებები იქ არჩილ ჩიტებიც ყავთ ოჯახში ან სხვა რომ ზაზუნები და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ის სიყვარული რომელიც ადამიანს ეკუთვნის, ის დრო და ის ენერგია რომელიც ადამიანებზე საზრუნავად მოგვცა ღმერთმა არაადეკვატურად არ უნდა გამოვიყენოთ და მთლიანად არ უნდა დავახარჯოთ იქ სხვადასხვა ცხოველის და ასე შემდეგ მოვლას. მაშინ, როდესაც იგივე დრო შეიძლებოდა დაგვეთმო, ну, რა ვიცი, ობოლია უამრავი ბავშვი და მოხუცია უამრავი, რომელსაც შეიძლება უბრალოდ დალაპარაკება უნდა. არაფერი არ უნდა, უბრალოდ მოსმენა უნდა, მეტი არაფერი არ უნდა. არის ადამიანი, რომელიც შეიძლება გარკვეული რაღაც უნარშეზღუდულია და არაფერი სხვისი არ უნდა, უბრალოდ ადამიანი ჩაეგზავნოს მაღაზიაში, არავის არ დახმარებას თხოვს, არაფერს იქ ფინანსურად თქვათ, ადამიანი უბრალოდ ჩაეგზავნოს მაღაზიაში სახლიდან, ამოუტანოს რაღაცა, რა ვიცი, მაწონი. და მეტი იმ ადამიანს არაფერი არ უნდა. და მაშინ, როდესაც ჩვენ ამ დროს, აი გვერდზე ადამიანი ასეთ დღეში იყოს და სამწუხარო რეალობაა ჩვენი რომ ესეთი ადამიანები ბევრნი არიან საკმაოდ, ხო? და ამ დროს ჩვენ ამ დროს ენერგიას ჩვენ სიცოცხლეს ვახმარდეთ აი ესეთ რაღაცებს. მე არ ვამბობ რომ ძაღლი და კატა არ უნდა გვიყვარდეს, ან უნდა ვაწვალოთ. მე ვფიქრობ რომ გარკვეულწილად თავი ალბათ ხელში უნდა აიყვანოთ ქალბატონო. დანარჩენი არ ვიცი, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, დაგიფაროთ და დაგლოცოთ და ის თქვენი ცხოველებიც ღმერთის გაჩენილია და ჯანმრთელად ამყოფოს. აბანო. ესე იგი მე როგორი დასკვნაც გამოვიტანე, ალბათ ზომიერება არის აუცილებლად და ადამიანზე მეტად არ უნდა გვიყვარდეს. თავარი რა არის ის ალბათ თავარი მიზანი ჩემო გუგო არ უნდა ჩაანაცვლოს არამთავარმა მიზანმა. აი ეს არის ალბათ აუცილებლად მოსაფიქრებელი. კეთილი მამაო. ასეთი კითხვა არის, როცა უფალი თხოვნას არ უსრულებს ადამიანს, იგივე თხოვნით აღარ უნდა შევაწუხოთ უფალი? რა არის იცით უფალი გააჩნია ალბათ ადამიანს, გააჩნია სათხოვარს და გააჩნია სულიერ მდგომარეობას. არის ზოგჯერ რაღაცა ისეთი ჯერ ვინ არის ადამიანი და ვინ არის უფალი. ყოველ სამკითხვით უნდა დავიწყოთ. არის ერთი რომ ბევრი ადამიანთვის უფალი არის მხოლოდ რაღაც სურვილების შემსრულებელი, კეთილი პაპა, რომელიც ღრუბლებზე ზის. ეს ასე ნამდვილად არ არის. უფალი არის ის პიროვნება, რომელსაც ჩვენ ძალიან ვუყვარვართ, უფალი არის ის, ვინც გაგვაჩინა, ვინ ჩვენთვის ჯვარზე გაეკრა, ვინ ჩვენ მოგცა ღირსება და ვინ ჩვენ
ცნებები მოგცა და დაგვიდო აღთქმა და აღთქმა ნიშნავს პირობას, ნიშნავს ორ მხარეს, რომელიც ამ პირობის აქეთ-იქით არის დამდგარი. აქედან გამომდინარე ორივე მხარემ რაღაცა ვალდებულებები აიღო. უფალი ამ ვალდებულებებს ყოველთვის ასრულებს. გვაბრუნებს ჩვენ ღირსებაში. ერთის მხრივ უფალს მოყავს იგავი, მაგალითად ბოროტი მოსამართლის შესახებ სახარებაში, სადაც ვიღაცა ქალი გამუდმებით დასდევდა ამას და თხოვდა ქვრივი ქალი, რომ აი დამეხმარე და რაღაც გამსაჯე, რაღაც საქმეს ნუ მიტოვებ, ნუ მიწელავ და ბოლო-ბოლო ამ ბოროტმა მოსამართლემ, როგორც მას მაცხოვარი ახსენებს, იფიქრა, რომ რატო ვიწვალებ თავს, მოდი მივხედავ ამ ქალის საქმეს, განვსჯი, მეც დავისვენებ და ამასაც მოვიშორებ. და უფალი ამბობს, თუ კი ის ბოროტი კაცი მიხვდა ამას, რომ ადამიანის წუხილი უნდა შეესმინა და გაეგო, თქვენც რა თქმა უნდა არ დაიზაროთო რაღაცა სათხოვარით მიმართვა და ხშირად თავად მაცხოვარიც აცდიდა ხოლმე მთხოვნელს იმას, რომ გამოჩენილიყო იმ ადამიანის გულწრფელობა და პასუხისმგებლობა სათხოვარისადმი და ამ სათხოვარის პერიოდში თავად მას გაეაზრებინა ხოლმე, ჭირდება თუ არა ეს სათხოვარი. რადგანაც სულიერად ძალიან ხშირად არის, რომ ჩვენ ვითხოვთ ისეთ რაღაცას, რაზეც წლების მერე მთელი გულწრფელობით ადამიანს უთქვამს მადლობა უფლისთვის, რომ მადლობა რომ ის არ შემისრულდა, რასაც ვითხოვთ. და ესეთი ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან ბევრჯერ ქონია და ალბათ ექნება კიდევ თავის სიცოცხლის განმავლობაში, როცა ღმერთს ვეტყვით მადლობას, რომ უფალო, მადლობ რომ ის არ შემისრულე, რაც მე მინდოდა. იმიტომ რომ შენ ჩემზე უფრო ბრძენი ხარ. რა თქმა უნდა. და მეორე მომენტია, ანუ ერთი ის რომ ზოგჯერ ჩვენ არავინ არ გვიგზავნოს განმეორებით ვითხოვოთ რაღაცა, ოღონდ არ უნდა გადავირიოთ ამის გამო და უფლის გმობაში არ უნდა ჩავარდეთ და მეორეს მხრივ არის ერთი ესეთი, მე ვფიქრობ ძალიან კარგი გამონათქვამიც. როცა შენ თხოვ უფალს რაღაცას, შენ ჯერა მისი და როცა უფალი ამ რაღაცას არ გისრულებს, მას ჯერა შენი. ხო, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ უფალმა შენ გაგაჩინა ძლიერ არსებად და არ ამოიღო სახელი უფლისა ამაოსაზე და ესეც მცნება, ანუ წყლის დალევა რომ მინდა, მე უბრალოდ უნდა თავი შევიწუხო, ავიღო და დავლიო. და არა უფალს თხოვო, რომ ღმერთო ეხლა ეს ჭიქასე აფრინდეს და თავისი თუცებ მივიღო რაღაცა დავრწყულდე. ხო, და აქედან გამომდინარე, ალბათ აი ეს ორი მიჯნა უნდა გამსაზროთ და ამ ორი მიჯნის შორის ვიაზროვნოთ. რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაყურებელი ყავს ეთერში. გისმენთ, დასვით კითხვა ეთერში ხართ. აი, საქმეა. ძალიან მაინტერესებს ესე იგი, რატომ აი ეს ცოდვა, მაგრამ რატომ გვეძლება აი დილში დაცემის ცოდვა რა, აი ძალიან მაინტერესებს. ჩვენ დაუნებურად ხდება რაღაცა, ხო, დილში. და ესე იგი, აღიარება შეიძლება იმ ღამით, რომ დაგესიზვრება და დაეცემი დილში და რაღაც ეს ხატებთან მიკარება და აი ამასთან დაკავშირებით ძალიან გვაინტერესებს. ასაგები. დიდი მადლობა ქალბატონო. ამასთან დაკავშირებით ახლა პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი პატარა ნიუანსისგან შედგება, რომლების დეტალურად განხილვაც ფიზიკურად მოუხერხებელი კი არა და შეუძლებელია პირდაპირ ეთერით, მაგრამ ზოგადად ასე თქვა თვლიან შტრიხებს ნამდვილად გეტყვით, იმიტომ რომ ძილში დაცემა ეს ეწოდება იმ მდგომარეობას, როდესაც ძილის, ანუ არა სიფხიზლის მდგომარეობაში ადამიანს ემართება უნებრივი გამონადენი, შემთხვევაში მამაკაც თუ ქალის შემთხვევაში და რაც თქვენ უკვე თქვით, ну, მომდევნო დღისით ეკრძალება სიწმინდეებთან შეხება, ზიარება და ასე შემდეგ. ოღონდ ეს არ არის ესე ტრაფარეტულად, როგორც თქვენ მოკლედ თქვით და როგორც ამ შემთხვევაში მეც ვთქვი. რა არის ამისი წინაპირობა? ანუ არის თუ არა ეს ადამიანის დაცემულობის შედეგი და დაცემულობის გამომჟღავნება. არის ნამდვილად, რომ ადამიანი არის ცოდვაში მყოფი და ეს უნებრივი თუნდაც ფიზიოლოგიური მდგომარეობა არის გარკვეული ცოდვის მოქმედების შედეგი. ამიტომაც იგივე სამონასტრო თუ მართლმადიდებლურ ასკეტურ ტრადიციაში არსებობს გარკვეული შემოწმება. ახლა რა არის იცით, ანუ რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ, როგორ გაატარა ადამიანმა წინა დღე, წინა საღამო. ხო, ადამიანმა ვთქვათ, მიიღო თუ არა გვიან ბევრი საჭმელი. ჭამა თუ არა ბევრი ცხარე. რითი იყო დაკავებული, ახლა სწორად გამიგეთ ქალბატონო, თუ ადამიანი ახლა ვთქვათ ღამეს გაათენებს რაღაცა ესეთი კადრების ყურებაში, რო არ დაეცეს, ალბათ საკვირველი უფრო ისიქნება. გამომდინარე აქედან, ну, გააჩნია ყოველთვის რა ხდება და პირდაპირ არსებობს სამოძღვრო პრაქტიკაში ესეთი მითითებაც, რომ როდესაც მოძღვარი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ მრევლთან ამ ყველაფერს გადაამოწმებს, განსაკუთრებით თუ ეს ხდება უშუალოდ ზიარების მომზადების პროცესში,
და აღმოჩნდება, რომ ადამიანი პატიოსნად იცავს ყველა წესს, არიძინებს ულოცველად, ჯვარს ახავს სარეცელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ის პატარ-პატარა დეტალები, რომლებზეც როგორც გითხარით, ახლა დეტალურად ვერ ვისაუბრებთ. თუ ადამიანი ყველაფერს აკეთებს ისე როგორც წესია და ესეთი რაღაცა მაინც ხდება, პირდაპირ არის ასეთი განჩინება. ჩათვალოს მოძღვარმა, რომ ეს არის ეშმაკის ბრძოლა, ეშმაკის მიერ ხელის შეშლა ადამიანისათვის, რომ იგი ვერ ეზიაროს, არ ეზიაროს, ან ახალნაზიარებზე დაემართოს ხოლმე მსგავსი რამ. ჩათვალოს მოძღვარმა, რომ ეს არის ეშმაკისგან ჩანერგილი რაღაცა მოქმედება, რომ ადამიანს ან ურწმუნოება დაემართოს, რომ ეზიარე და ესე ადვილად რატომ ემართება ესეთი დაცემები, ან პირიქით რატო არ მეხმარება ღმერთი, რომ შვიდობიანად და წყნარად მივიახლო მას და ადამიანი რამენაირად დააბრკოლოს და ასე ვთქვათ, სიცოცხლე გაუმწაროს მოკლედ ბოროტმა. ამიტომაც ესე ცალსახად ეს არ ხდება და ისე ითვლება, რომ ეს არის ჩვენი გარკვეული წინასწარი გაუფრთხილებლობის შედეგი და ამიტომაც ჩვენ მომდევნო დღეს ამ ყველაფერზე, ვისაც ეს დაემართება, ქალია თუ კაცი, ვიღებთ უკვე ამ გარკვეულ პასუხისმგებლობას და ამაში არაფერი არაბუნებრივი არ არის. გვაქვს გარკვეული განწმენდის პერიოდი. კეთილ. შემდგომი კითხვა არის ასეთი, ლოცვის დროს, განსაკუთრებით მამაო ჩვენოს დროს, სახლში და უფრო ხშირად ეკლესიაში მამთქნარებს. ხვდები, რომ ლოცვას უკავშირდება. რა შეგიძლიათ მითხრათ ამასთან დაკავშირებით? არაფერი, დაამტკნარეთ, გააგრძელეთ ლოცვა, ამის გამო არავინ არ განგიკითხავთ, ალბათ პირზე ხელი მიიფარეთ ხოლმე ყოველ შემთხვევაში მაინც კულტურაა უბრალოდ. სხვა არაფერი არ გასწავლით, გეცოდინებათ აუცილებლად. კეთილი. ჩემს მეგობართან დღეს მომივიდა. გადივლით აუცილებლად ერთად. ძალიან ბევრ ადამიანს ქონია, უამრავ ადამიანს ქონია, ცრემლი მოსდის, ამტკნარებს, თავბრუ ესხმის. ძალიან მალე გაივლის ეს ყველაფერი, თქვენ თუ გულმოდგინებას გამოიჩენთ და ლოცვას თავს არ დაანებებთ. კეთილი. ჩემს მეგობართან დღეს კამათი მომივიდა რამდენიმე კითხვაზე. ჩემი და მისი გაუნათლებლობის ბრალია მის მიერ დასმული კითხვა და ჩემ მიერ განცემული არასრულყოფილი პასუხი. ის ამბობდა, რომ რა დააშავა სხვა ადამიანმა თუ სხვა ქვეყანაშია დაბადებული, სადაც მართლმადიდებლური რწმენა არ აქვთ. გამოდის, რომ ყველა მათგანი ჯოჯოხეთში უნდა მოხვდესო? გთხოვთ მიპასუხოთ. ერთი რომ ღვთისწყალობით დამდგარია დრო, ეს კითხვაც ისეთია, რომ ამას ცალკე გადაცემაც არ ეყოფა. ერთი რომ ღვთისწყალობით დამდგარია დრო, როდესაც ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიიღოს თითქმის ნებისმიერი ინფორმაცია. ამიტომაც თუ ადამიანი ზოგადად თავის თავს უსვამს კითხვას, ვინ ვარ და რისთვის ცხოვრობ, იგი აუცილებლად მიაგნებს რაღაცეებს და რამდენადაც გულწრფელი იქნება მისი მაძიებლობა, ღმერთი არ დატოვებს მას ნამდვილად უყურადღებოდ და ჩვენ წმინდა წერილში გვაქვს არაჩვეულებრივი მაგალითი, როდესაც საქმე მოციქულთაში აღწერილია ინდოეთიდან მომავალი დედოფლის მსახური კაცის ისტორია, რომელიც მოდიოდა გზაში კითხულობდა ბიბლიას, წმინდა წერილს და ღმერთს თხოვდა, რომ ვინმე მოევლინა მისთვის, ვინც ამ ყველაფერს განუმარტავდა, რადგან თვითონ ეს ყველაფერი არ ესმოდა, თუმცა ხვდებოდა, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ. და თავად მოციქული ფილიპე იქნა მივლინებული ღვთისაგან ანგელოზის მიერ და ფილიპემ განუმარტა მას ის ყველაფერი, რაც ეწერა წინასწარმეტყველებებში, რჯულში და ამ კაცმა, ამ დედოფლის მსახურმა გზაზევე თხოვა, რომ მე ამ ყველაფერს ვაღიარებ, რომ უფალი არის იესო და გთხოვ, რომ მომნათლე და ეს კაცი ინათლება და მიდის გახარებული. ამიტომაც თუ ვინმე სიმართლეს ეძებს, ღმერთი მას აუცილებლად მისცემს, ეს ერთი. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ადამი 60-ში დაეცა და იობი ნაცარში ცხონდა. ანუ გარემო პირობებს არ უნდა დავაბრალოთ ხოლმე ის, თუ ჩვენ რას და როგორ ვაკეთებთ. და მესამეც არის ასეთი მართლმადიდებლური სწავლება და სწორი სწავლება, რომ ყველაში არის ბუნებითი რჯული ჩადებული, ანუ ერთია რომ ჩვენ გვწამს თუ არ გვწამს ღმერთის, რომ მისი გაჩენილები ვართ, მაგრამ მეორე ის რეალობაა, რომ ღმერთმა გაგვაჩინა. ამიტომაც ღმერთის გაჩენილი ვართ და ყველა ჩვენგანში დევს რაღაცა ისეთი, რასაც აუცილებლად ჭირდება განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა და ყურისგდება და ღმერთის ხმა ჩვენში ახლა სინდისი და ნამუსი ყველას თანდაყოლილი აქვს. და ყველა ხვდება, რომ ვიღაცის დაჩაგვრა და რაღაცის მოპარვა და კაცის მოკლა ცუდია, რა კულტურაც არ უნდა იყოს და როგორ დიდვაშკაცობათაც არ უნდა ითვლებოდეს, გინდა ქურდობა და გინდა მსგავსი რაღაც. ბოლოს მაინც ყველა ხვდება, რომ ეს არ არის კარგი. აქედან გამომდინარე, ერთი რომ ღმერთი არ დაივიწყებს არავის, თუ კი ვინმეს მართლა უნდა მისი პოვნა და მეორე ღმერთი ბუნებითი, ეგრეთ წოდებული ბუნებითი რჯულით განიკითხავს ყველას,
რომ ვინ როგორ განახორციელა მისგან მოცემულ სიცოცხლეში. ღმერთმა იცის ის კაცი სადიბადება და რა ღმერთმა ის დასაღუპად დაბადა, თუმცა ისიც ვიცით, რომ გამორიცხულია ვინმე ცხონდეს, ვისაც არ აქვს მიღებული ნათლისღება და ვინც არ არის ნაზიარები. ამიტომაც ეს უკვე ღმერთის განგებულების საკითხია და არა ჩვენი, ჩვენ ის ვიცით, რომ ჩვენ თუ მოგვეცა ის ბედნიერება რომ დავიბადეთ და ეს პასუხისგებლობა რომ დავიბადეთ ქრისტიანულ ქვეყანაში, მოდით ჩვენ ვიყოთ ქრისტიანები და არ დაგვავიწყდეს კითხვის დამსმელიც ჩვენზე უკეთესი იყო და პასუხის გამცემით. პეტრე მოციქულმა ჰკითხა მაცხოვარს უფალჩვენ იესო ქრისტეს. როცა თავის თავზე მოისმინა წინასწარმეტყველება, ამასო, ანუ იოანე ღვთისმეტყველს რა ეშველებაო, ეს როგორ იქნებაო. იმიტომ რომ ის იყო ყველაზე ახალგაზრდა და საყვარელი მოწაფე მაცხოვრისა, როგორც ითქმის. და მაცხოვარი მას ეუბნება, თუნდაც მინდოდეს მაგისი ცოცხლად დარჩენა მეორედ მოსვლამდე, შენ და რაი, შენ მე შემომიდეკ. ამიტომაც ვინ როგორ იქნება, ეს მოდი ღმერთს მივანდოთ. ჩვენს სარწმუნოებას, ჩვენს საკეთებელს მივხედოთ. აი ეს არის ალბათ ის სწორი ფორმულა, რომელიც ყველამ უნდა გაითვალისწინოს და ვიყოთ მაგალითი ჩვენი გარშემოყოფებისათვის. კეთილი, მაყურებელი გვყავს კვლავ ეთერში, ისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. შეკითხვა მინდა დაგისვათ. დიახ. ის ყველა ლოცვას ვამთავრებთ ამით, რომ უკუნითი უკუნისამდე ამიდა. სიტყვა უკუნი ასე ჩემი აზრით სიბნელეს ნიშნავს და ეს როგორია უკუნითი უკუნისამდე, აი ეს სიტყვები რომ გაგვიმარტოთ. გაიხარეთ ხალბატონო, დიდი მადლობა. უკუნითი უკუნისამდე არანაირად უკუნს არ უკავშირდება, ესაა შემოკლებული ფორმა საუკუნიდან საუკუნემდე, ანუ სამარადისოდ რომ აი ასე იყოს. ამისი შემოკლებული ფორმაა, სახეცვლილი ფორმა და არა შემოკლებული და ამიტომაც არანაირ სიბნელეს არ უკავშირდება. აქ იგულისხმება რომ ასე იყოს სამუდამოდ. კეთილი. საუკუნიდან საუკუნემდე. კი ბატონო. და ამინ ნიშნავს დადასტურებას, ამინ ასე იყოს ნამდვილად ჭეშმარიტად. გასაგები. კეთილი. შემდგომი კითხვა არის ასეთი, დაალოცეთ მამაო, დაარიგება მინდა საღამოს ლოცვებს რომ კითხულობ, რატომღაც ვტოვებ რამოდენიმე ლოცვას. მინდა წავიკითხო, მაგრამ ვერ ვკითხულობ, გონება მეფანტება და რომც წავიკითხო, აზრი ვერ გამომაქვს. გთხოვთ რამე მირჩიოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ, დიდი მადლობა რომ რჩევას ეძებთ, დიდი მადლობა რომ კითხვებს ვამთ. მე ვფიქრობ, რომ თლათ ასე ონლაინ ურთიერთობით ბოლომდე პასუხს ვერ მიიღებთ. ჯობია რომ რომელიმე ტაძარში მიხვიდეთ, სადაც გიხერხდებათ და გული მიგიწევთ და დაელაპარაკოთ იქაურ მოძღვარს. აჩვენოთ პირდაპირ ის ლოცვები, რომლებსაც ვერ იგებთ რაღაც მიზეზის გამო და განგიმარტავთ ნებისმიერი მოძღვარი, როცა ამის დრო და საშუალება იქნება. და მას მერე რაც გასაგები იქნება ამ ყველაფრის აზრი, ალბათ გაგიადვილდებათ ამისი წაკითხვა. რაღაცა მიზეზი უნდა აღმოჩნდეს აუცილებლად, რატომ ვერ გიხერხდებათ ამ ლოცვების წაკითხვა. კეთილი. ჩვენს მაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი ნომერი გახლავთ 2301515 და პირდაპირ ეთერში ვართ ახლა ჩვენ და შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დაგვისვათ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერში ვართ იქაც შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი კითხვები. ახლა კი შემდგომი მაყურებელი გვყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. ქრისტიანობა. ჭეშმარიტად აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. დაგლოცეთ მამაო. ჭეშმარიტად აღსდგა ქრისტე, გაიხარეთ თქვენ. აინტერესებს მამაო, ასეთი შეკითხვა მაქვს. გესმით ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ. მოძღვარი, როცა დაენდურება მრევლს, ეს სწორია მოძღვრის მხრიდან თუ არასწორი არის, ეს მაინტერესებს. ხმასაც მოაქვს და არც ესალმება და არაფერი. გაგაძლიეროთ ღმერთმა. ღმერთმა ყველას აშოროს ზოგადად დამდურებული მდგომარეობა. არც ის არის სწორი რომ მრევლი დაემდუროს მოძღვარს, არც ის არის სწორი რომ მოძღვარი დაემდუროს მრევლს, რადგანაც ცხოვრებაში კი ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ნებისმიერი წყენა, ნებისმიერი შეცდომა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ადამიანები იმისი ადამიანები ვართ, რომ როგორღაც უნდა მოინახოს გზები ამ ყველაფრის გამოსასწორებლად და შესაძლებლად. რა არის იცით, ზოგადად თავისთავად არასწორია ბატონო ჩემო ის რომ ადამიანი ვიღაცასთან დამდურებულია. უფალმა გვასწავლა რომ სხერპლის შეწირვის წინო ვიდრე ღვთის წინაშე დადგებითო ერთმანეთთან შერიგებული იყავითო სულ.
და ეს საღვთო განწესება არის და წესია და ასეა სწორი, მაგრამ არის რაღაცა ცხოვრებაში მომენტები, როდესაც რაღაცის გარკვევას დრო ჭირდება. სამწუხაროდ. და ოსტატობაც დიდი ჭირდება, მოთმინებას დიდი ჭირდება, ნდობაც დიდი ჭირდება, დაფიქრებაც და ასე შემდეგ. ამიტომაც რატომ მოხდა ეს ყველაფერი, ალბათ პირველი ეს უნდა გაირკვეს. გულწრფელად უნდა მივიდეს ვიღაცა, გაბედოს, დაჯდეს იმ მოძღვართან და დაელაპარაკოს, რომ მამაო, ძვირფასო, ამდენი ხანი რომ ერთმანეთს ულოცავდით, ერთმანეთს ვიხსენიებდით, ერთი ჩვენი გამჩენი და დამბადებელი ღვთის წინაშე ვიდექით. რა მოხდა ისეთი, რამაც ასეთ დღეში ჩაგვაგდო, რომ კი შეიძლება ადამიანურად ერთმანეთთან ისე ვეღარ ვიურთიერთობოთ, რომ ისე ვიყოთ, როგორც ვიყავით, მაგრამ იმ დღეში არ უნდა ჩავიგდოთ თავი, რომ ქრისტიანი ადამიანები ერთმანეთს არ მივესალმოთ და ბოროტი გავახაროთ. ხო და ალბათ რომელიღაც ამხარემ უნდა აიღოს თავის თავზე ეს პასუხისმგებლობა, რომ ერთმანეთთან კარგი სალამი და ლოცვა-კურთხევა და მადლიანი მისალმება მაინც გქონდეს და რა ვიცი, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ვინც პირველი შეეცდება ამ მშვიდობის ყოფილობას, ის მოიგებს. უფალი ამბობს ნეტარებაში, ნეტარ არიანო მშვიდობის ყოფილნი, რადგანაც მათ ძე ღვთისა ეწოდებათ. თურმე ღვთის შვილობის ტოლფასი ყოფილა ის, რომ ადამიანი ვიღაცას მეორე ადამიანთან შეარიგებს და ამიტომაც ვინც ამ ურთიერთობას დაარეგულირებს, თორემ თავისთავად მოძღვარი იქნება თუ ისე იქნება ოჯახში ვიღაცასთან დამდურებული, ეს ისეც არასწორია და ასეც არასწორია. ღმერთს დამდურებისთვის და ჩაკეტილობისთვის არ დაუბადებივართ არც ერთი. კეთილი მამაო, ეკატერინე წერს ასეთ კითხვას, სულიერ დას გულის ტკივილის წერილი გავუგზავნე, ვუსაყვედურე და მან აგრესიაში ჩამითვალა. მას გონია რომ ძულს იგი, მაგრამ ეს ასე არ არის. მიყვარს მას საერთოდ აღარ სურს რომ დავუკავშირდე. როგორ მოვიქცე? ნუ თუ სულიერი დები ხართ, როგორღაც ერთხელ ალბათ წინა კითხვის გაგრძელება უფრო გამოდის. როგორღაც უნდა ერთხელ მოაბათ თავი და ერთმანეთს შეხვდეთ. არ ვიცი ეს მოძღვრის მეშვეობით იქნება თუ თქვენ თვითონ შეძლებთ ამას. ერთი ტაძრის, ერთი ეკლესიის, ერთი სამშობლოს შვილები და პატრონები ხართ და უბრალოდ არ შეიძლება რომ რომელიღაცა ენამ, რომელიღაც ადამიანის, მოდით ვთქვათ, რომ თქვენ შეცდომა დაუშვით. და რაღაცა ისეთზე მიეცეთ შენიშვნა, რაც მისთვის მიუღებელი იყო, ან ისეთი ფორმით მიეცეთ შენიშვნა, რომ გაუჭირდა მას ამისი მიღება და ასე შემდეგ. ეს ხო ასე არ უნდა მოხდეს, არა? მანაც ხომ უნდა იზრუნოს იმაზე, რომ თქვენ ამ შეცდომისგან გამოხვიდეთ. თქვენც უნდა იზრუნოთ, რომ ბოლომდე გაარკვიოთ ეს რაღაცა. ბოლო-ბოლო მოიბოდიშოთ, იმიტომ რომ რა არის, იცით? უწმინდეს ხშირად ამბობს ხოლმე ზოგჯერ ადამიანი ეპისტოლეებშიც აქვს მის უწმინდესობას რამდენჯერმე ნახსენები. ზოგჯერ ერთი ადამიანი მეორე ადამიანს დაუმტკიცებს, რომ მართალია, აი მეგობარს დაუმტკიცებს, რომ მე მართალი ვარ ამაში, რო გეკამათები. გაიმარჯვებს ამ კამათში, ამ დავაში. თითქოს ბედნიერი უნდა იყოს, იმიტომ რომ თავისი სიმართლე დაამტკიცა და ამ დროს შინაგანად არისო ძალიან უბედური და დაცლილი. იმიტომ რომ ერთი სიმართლე კი თითქოს დაამტკიცა, მაგრამ სხვა სიმართლე წააგო, მეგობარი დაკარგა. მეგობარს დაშორდა. ამიტომ არსებობს, მოდით ესე ვთქვათ, როგორც არსებობს კარგი და საუკეთესო, ასევე ურთიერთობაშიც არსებობს რაღაცა სავალდებულო და სასურველი. და ალბათ იმ ერთი სიმართლე რაც არის, ის ერთი სიმართლე რომ თქვენ რაღაც შენიშვნას აძლევდით, ეს ერთია და უფრო დიდი სიმართლე ის არის, რომ როგორც წმინდა წერილი გვასწავლის, რა არის უფლისთვის იმაზე სათნო, იმაზე საყვარელი, ვიდრე ძმების ერთად ყოფნა. ერთობა და ერთსულოვნება. ამიტომაც აი გაუფრთხილდით ერთობას და თუ არ გამოვა რაღაცა, როგორც უფალი გვასწავლის, ერთხელ შეაგონე, ორჯერ შეაგონე, სამჯერ შეაგონე და თუ არა და ნუ მტრად ნუ გადაეკიდები, შურისძიებას ნუ დაიწყებ და ის თავისთვის იყოს და შენთვის. თუ დაიწყებთ ამაზე სადმე საუბარს. კი ბატონო, ისე მაყურებელი ყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. ეთერში ხართ. ქრისტიანია. ჭეშმარიტად ბატონო ჩემო. ჯვარდაწერილი წყვილების შეიძლება თქვა ჯვარდაწერილი წყვილების ურთიერთობა მარხვაში. დიდი მადლობა. დასრულდა კითხვა. დასრულდა კითხვა. დიდი მადლობა თქვენ ჭეშმარიტად აღდგა ქრისტე, გაიხარეთ. შეიძლება რა თქმა უნდა, ხშირად არის ხოლმე ეს კითხვა დასმული, ოღონდ აქვს გარკვეული პირობები.
არსებობს ესეთი წესი, რომ ზიარების წინ ორი წინაღამე აუცილებლად ყოველ მიზეზის გარეშე უნდა კონდეს ადამიანს დაცული წმინდად. ამ შეგნებული ურთიერთობისგან. არსებობს წესი პავლე მოციქული, რასაც გვაუწყებს, რომ დიდი, ანუ პირიქით არის, აი პავლე მოციქული, რასაც გვეუბნება, რომ დიდი ხნით ცოლ-ქმარი არ განეშოროს ერთმანეთს იმისათვის, რომ ეშმაკმა არ განსცადოს ისინი, ანუ რამე სხვა ცოდვაში არ ჩააგდოს ისინი. და თუ განეშორებიან, ერთადერთი მიზეზი იყოსო ამისთვის ღვთისმსახურება და მარხვა. ანუ ეს არის, მოდით ესე ვთქვათ, იმდენად სასურველი რამ მარხვაში, ტრადიციულად ქრისტიანულ ტრადიციაში, იმდენად სასურველ რამედ ითვლება ეს თავშეკავება, რომ ფაქტობრივად სავალდებულოს რანგში ყავს ხოლმე ხშირად ბევრ ადამიანს, მრევლის ბევრ წერს აყვანილი ეს სურვილი. და თავისთავად თუ ვინმე მარხვაში თავს შეიკავებს, ღმერთმა დალოცოს, ეს მისი ღვაწლი იქნება და ეს მისი მოთმინება იქნება. თუმცა კატეგორიულად სავალდებულოდ ამისი საფუძველი არსად არ არსებობს პირდაპირ გეტყვით. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ძალიან სასურველი, მაგრამ ეს არ არის სავალდებულო. და პავლე მოციქული როგორც ამბობს, თუ ღვთისმსახურების მიზეზით განეშორებით, მარხვის მიზეზით კარგია, ეს იყოს ერთადერთი მიზეზი. სხვა მიზეზით ურთიერთობისგან თავი არ შეიკავოთ. და არსებობს კიდევ ერთი ესეთი ქრისტიანული წესი, რომ შეიძლება დათქვას ცოლმა და ქმარმა, რომ მოდი ეს მარხვა გავატაროთ წმინდად. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს ისევ წმინდა მამებზე დავრნობით, ანუ შეთქმით, ანუ შეთანხმებით. ანუ არ შეიძლება რომ თქვათ კაცმა თქვას, რომ მე მარხვას ვიცავ და არ მინდა შენთან ურთიერთობა, ან ქალმა თქვას, რომ მე მარხვა უნდა დავიცვა და უარს ვამბობ რაღაცა მოვალეობის შესრულებას. ეს არ შეიძლება. იკავებენ თავს. თუნდაც შეთანხმდნენ და რომელიღაც განსაკუთრებით ეს ეხება დიდ მარხვას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უძველესი ტრადიციით, ყველა ტრადიცია ესაა დიდ მარხვის ტრადიცია. და იკავებს ადამიანი წყვილი თავს და რომელიღაცა მხარეს ძალიან გაუჭირდა. მოდით ესე ვთქვათ, რბილად. შეიძლება ქალს, შეიძლება კაცს, ყველა ერთნაირი არ არის, ყველას ერთნაირი ცხოვრება არ აქვს. ну გაუჭირდა არნიშნავს იმას, რომ პირველად როგორც კი რაღაცა ნებამ შემოუტია, იმ წუთშივე ვერაფერი ვერ მოითმინა. არა, ითმენს ადამიანი, მაგრამ უჭირს რეალურად. მეორე მხარე, რომელსაც შეიძლება არც უჭირდეს მარხვის დაცვა, იმიტომ რომ ბევრია ისეთი ძალიან ესეთი რაღაც ცივი ადამიანი, რომ მისთვის საერთოდ პრობლემა არ აქვს. ეს რეალობაა და უნდა ვაღიაროთ. მეორე მხარე ვალდებულია, რომ ამ თავისი მეწყვილის, ამ თავისი პარტნიორის სისუსტე გაითვალისწინოს, რომ იგი არ ჩავარდეს რომელიმე ცოდვაში. მანაც უნდა შეწყვიტოს ეს თავშეკავების პერიოდი და მხარში ამოუდგეს საკუთარ მეუღლეს, ქალი იქნება თუ კაცი იქნება. ამიტომაც ჯანმრთელი, ნორმალური, მოწესრიგებული ქრისტიანული, მათ შორის სქესობრივი ცხოვრება, ეს არის ქრისტიანული ცხოვრების ძალიან ბუნებრივი ნაწილი. ოღონდ, რა თქმა უნდა, ძალიან ზომიერად ადამიანის ცხოვრების, პირობების, მსახურების, დატევნის შესაბამისად, რაც მეც შეძლებს ადამიანი, ღმერთმა მეტი შეაძლებინოს. თუ ვინმე შეძლებს, ღმერთმა დალოცოს. თუ არა და ღმერთმა დალოცვილი და ტკბილი ოჯახური ცხოვრება მისცეს მას. კეთილი მამაო, შემდგომ კითხვა არის ასეთი, Facebook-ის კითხვაა, რატომ დაეცა ნათლის ანგელოზი, რატომ გაამპარტავნდა უფალმა ხომ ყველა არსება კეთილი შექმნაო. ძალიან რთული კითხვაა, რაზეც არაერთი წმინდა მამა ფიქრობდა და აზროვნებდა და ღმერთს თხოვდა ამ პასუხის მიღებას. ერთი პასუხი რაც უეჭველია ეს ამაპარტავნებისგან. რადგანაც მან ჩათვალა თავი იობის წიგნში არის სხვა შორის ძველი აღთქმის ამ ძალიან ცნობილ და ძალიან ღრმა მოუცნობ წიგნში სიტყვები, რომელსაც გვაუწყებს უფალი, რომ თქვა ბოროტმა გაბოროტებულმა ანგელოზმა. დავჯდები იმის საყდარზე, იმის ტახტზე და ვიქნები როგორც ის. ის როგორაა, ის ანუ ღმერთი. ის არის ყველასგან დამოუკიდებელი. ერთადერთი ყოველივეს შემოქმედი თვითკმარი, რომელიც თავისუფალია და რომელიც არავისზე არაა დამოკიდებული, რომელმაც ყველაფერი გააჩინა. ჩვენ ყველანი როგორც კი მოვინდომებთ, რომ აი ეს გადაულახავი ზღუდე გადავლახოთ და ვიყოთ თავისთავად, ჩვენ ფაქტობრივად ვინდომებთ იმავე რაღაცას, რასაც თავის დროზე შეეწირა ნათლის ანგელოზი. ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ღმერთის გარეშე. ჩვენ გვინდა ჩვენ თვითონ ვიყოთ მსაჯულები, შემფასებლები და ყველაფერი ვიყოთ ჩვენ თვითონ. და ამ დროს არ ვაფასებთ იმას, რაც რეალურად მოუწია ღმერთს. და უკვე დაცემულმა ნათლის ანგელოზმა დასცა უკვე ადამიანიც საინტერესო რაღაც ითხრამათ, რომ გინდათ იყოთ როგორც ღმერთები და რეალურად
რასაკეთებს ბოროტი იმითვე გევაჭრება რაც ისედაც შენია იმიტომ რომ ადამიანი უფალმა ისედაც თავის ხატად და მსგავსად შექმნა რაც უფალს არ დაენანა ადამიანისთვის ის შეშურდა ანგელოზს დიახ გასაგებია შემდგომი კითხვა ძალიან ვრცელი თემაა და ასე მოკლედ უკაცრავად ვერ გაგცემთ გადაცემაში პასუხს გთხოვთ განგვიმარტოთ მაცხოვრის ორ ბუნებოვნების შესახებ რომლის ხატი შექმნეს სინას მთისბერებმა მე არ ვიცი რომელ ხატზე საუბრობთ იმიტომ რომ სინას მთის მაცხოვრის გამოსახულებები რამოდენიმე არსებობს მათ შორის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არის ეგრეთ წოდებული ეს სახე გაყოფილი მაცხოვარი სადაც ერთი მხარე არის მოწყალე როგორც ითქმის და ერთი მხარე არის მრისხანე სხვათა შორის ამ ხატზე ესეთი ვერსიაც არსებობს რომ არის ვერსია რომ ეს არის შედეგი ხატწერის ჩანაფიქრისა ეს ასეც იყო ჩაფიქრებული რომ ეჩვენებინათ ის რომ უფალი არის მოწყალე მაგრამ იგი არის მართლმსაჯულიც იგი არის თანამდგომიც მაგრამ იგი არის ის ვისაც მახვილი არტყია ასევე და ტყუილად არ არტყია ეს მახვილი როგორც წმინდა წერილშია და მეორე მხრივ არის ძალიან ისეთი უბრალო ვერსიაც რომელიც ნაწილობრივ მტკიცდება ნაწილობრივ ვერა რომ ეს არის ხანძრის შედეგი რომ ერთ-ერთი ხანძრისას ბოლომდე ვერ მოესვა ამ ხატის გადარჩენა და პიგმენტების გარკვეული ნაწილი რომელიც უფრო ახლოს იყო ამ ხატის ის ნაწილი რომელიც ცეცხლთან ახლოს იყო ჩამოიღვენთა ერთგვარად და მაცხოვრის სახის ნაწილმა მიიღო უფრო დაძაბული და მრისხანე გავამეტყველება აი ესეთი ვერსიაც არსებობს თუ იმ ცნობილ ხატზე საუბრობს სხვა არ ვიცი რომელ ხატზე უნდა საუბროთ ასე ვერ მივხვდი კეთილი მამაო ყვა მაყურებელი ყავს ეთერში გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ ეთერში ხართ ალო დიახ ისიც მე რა მაინტერესებს როდესაც ადამიანი ეკლესიურად არ ცხოვრობს მაინც და მაინც კიდევ ვარ ეკლესიაში ხანდისგან მაგრამ ეკლესიური ვარ და მე ძალიან ვერ ვიტყვი ამ შემთხვევაში მე მაქვს არა უფლება როგორც პოეტმა და კომპოზიტორმა დაწერო საგალობლები და ლექსები საეკლესიო შინაარსის და ეს უფლისგან ცოდვად ხომ არ ჩამეცლება უფლის წინაშე ან და პირიქით ეს უფლის წყალობა შემიძლია თუ არა მე ჩავთვალო რომ დაუშვათ მაქვს უნარი დავწერო საკუთარ ტექსტებზე საგალობელი საეკლესიო ლექსი და ასე შემდეგ დიდი მადლობა უღრმესი მადლობა ქალბატონო ღმერთმა გაგაძლიეროთ ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა თქვენ ნიჭი სიკეთეში მოგახმაროთ ერთს ვიტყოდი ქალბატონო პირველ რიგში ნებისმიერ ლექსს და პოემას აღემატება ეკლესიური ცხოვრება ეს უეჭველია და გთხოვთ რომ თქვენი ცხოვრებისა ეს ძალა და ენერგია პირველ რიგში საკუთარი თავის საერთოდ გამდიდრებას მოახმარეთ ამაზე მეტს ადამიანი ვერც ამ წუთის სოფელში შეიძენს რამეს და ვერც იმ ქვეყნად წაიღებს რამეს ღმერთმა თქვენ დიდხანს გაცოცხლოთ და ყველა ის ვისაც იხსენიებთ რაც შეეხება ამ საეკლესიო საგალობლებს, ჰიმნებს, სიმღერებს და ასე შემდეგ, რასაც თქვენ გვეუბნებოდით. რა არის იცით, მაინც წესია ერთგვარად, რომ ადამიანმა კი ვერავინ ვერ დაგიშლით ახლა, თქვენთვის რომ დაждეთ და დაიწყოთ წერა, ვინ დაგიშლით, რომ, მაგრამ არის წესი, რომ გარკვეულ კურთხევას იღებენ ხოლმე მოძღვრისგან. და რატომ ხდება ეს? მე როგორც მოძღვარს უამრავი მსგავსი ლექსი, სიმღერა, საგალობელი და ასე შემდეგ მინახავს შექმნილი არაეკლესიური ადამიანების მიერ და რომლებსაც მიაჩნიათ რომ ეს არის ძალიან ძვირფასი რაღაცა შედეგი, ასე ვთქვათ, და ღვთის დიდება. წეგან როგორ თქვი, მართლმადიდებლობა არ არის მხოლოდ სიმართლის დიდება, ესაა სწორად დიდებაც. და მე გეტყვით რომ ეს ლექსები თუ სიმღერები თუ სხვა რამ ვთქვათ ნახელოვნარი რომელიც ადამიანებს შეიძლება ზენიტად მიაჩნიათ ზოგიერთ შემთხვევაში თავისი რაღაც დამოკიდებულებით რაც აქამდე შექმნილა და მართლა მე იმას არ უარყოფ რომ ის ადამიანები არიან გულწრფელები და მართლა გულის ნაჟური აქვთ მართლა გამოწორული ეკლესიური ადამიანისთვის არის ხოლმე აბსოლუტურად გამოუსადეგარი ძალიან ხშირ შემთხვევაში აი 99% ალბათ ეს ყოველთვის ასეა. იმიტომ რომ იმდენად არასწორად ესმით ამ ადამიანებს ღმერთი სიცოცხლე, ის რაც ღმერთს მოუწია, ის რასაც ჩვენ ვაძლევთ უფალს, ის რის გამოც უნდა ვადიდებდეთ უფალს და საგალობელი უფლის სადიდებელს გულისხმობს ბუნებრივია, ხო? ის რასაც რეალურად უნდა ვითხოვდეთ უფლისაგან, რომ ფაქტობრივად ამ ყველაფრის სადმე გამოყენება არის როგორც წესი შეუძლებელი.
და მე რა არის იცით ალალად ვისურვებდი ეკლესია თუ რამ შექმნა ნამდვილად რაზეც ვერავინ ვერასოდეს ვერ იდავებს ეს არის ქრისტიანული უზარმაზარი კულტურა თავისი ხატწერით, თავისი მუსიკით, თავისი ფერწერით, არქიტექტურით, ჩუქურთმით, დიზაინით და ყველაფრით და რა არის იცით პირველ რიგში კიდევ ვიმეორებ ეკლესიურად იცხოვრეთ. ამაზე მეც თქვენ ვერც საგალობელს დაწერთ და ვერაფერს ვერ გააკეთებთ. არ გეწყინოთ ქალბატონო, კიდევ გისურვებთ თქვენ ნიჭის აყვავებას და ბევრი კეთილი ნაყოფის გამოღებას. იმისათვის რომ პირველ რიგში ის გაიგოთ რითი ცხოვრობს და სუნთქავს ეკლესია. რათა ის არ მიუტანოთ რაც არაფერში არ არის გამოსადეგი და ჩვენ თვითონ გული არ დაგვს და ეს რას შევალიეთ ეს ცხოვრება, იმიტომ რომ მე გეუბნებით პირადად მე მინახავს უამრავი ლექსი, კრებული და ასე შემდეგ, რომლებშიც აბსოლუტურად უცხო სული და სულისკვეთებაა ჩადებული, რაც შეიძლება ეკლესიურ ადამიანს ჰქონდეს. ამიტომაც იმისათვის რომ გვიან გული არ დაგვწყდეს, ალბათ ასე ჯობია მოვიქცეთ პირველ რიგში, ჩავერთოთ საეკლესიო ცხოვრებაში და ამ ნიჭის აყვავებას არავინ არ დაგიშლით. სამრევლო ლოცვების კრებულებიც კი იქნება ხოლმე. კი ბატონო, მამ არჩილ შემდგომი მაყურებელი გვყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. ეთერში ვარ უკვე? დიახ. ეთერში კითხვა. ეშმარიტა დაღდგა, დიდი მადლობა. თქვენც ასე. ყველაზე ამ თავისი მოწამე, ანუ ადამიანი, რომელმაც ფიქრი ადამიანი, რომელმაც ისე ჟამის ნიშნებს. მაგალითად, აი გასაგები რო გახდეს შემი კითხვა, ინა ეპოქაში, ამის ინა ეპოქაში ჟამის ნიშნებით და იდეას დავჭავად და ეს უძღოდა ეგეთ უდაბნოში ისე მოღვაწეობდა ჩვენ ქვეყანაში. და თუ ადამიანი დაუპირისპირდება ჟამის ნიშნების წოდნეს, ანუ თავისი ჟამის მოწამეს, მას თუ აქვს შანსი რომ ჰქონდეს. და ის აპირისპირება შეიძლება მთელი ცხოვრება თავისი ამპერიული ცხოვრება თუ აქვს შანსი რომ ჰქონდეს ამ დასწრებით მოხდეს. სამწუხაროდ რა არის იცით უღრმესი მადლობა რაღაც ნაწილი მოვისმინე, რაღაც ნაწილი ბოდიში და ძალიან ცუდად ისმოდა და ვერ მივხვდი, მე მგონი კითხვა იყო დაახლოებით ესეთი რომ ყოველ ჟამს ყავს თავისი რაღაც მოწამე და თავისი ჟამის ნიშნების წოდნე, მაგალითად ნიშნების წოდნე, ხო გაიხარეთ და თუ შეიძლება ცხონდეს ისეთი ადამიანი, ვინც ესეთ პიროვნებას დაუპირისპირდება. მე პირდაპირ გეტყვით რომ თავარია რომ ეს ადამიანები იყვნენ საეკლესიო ერთობაში. საეკლესიო ერთობაში თუ არ არის ადამიანი, მისი ცხონების საკითხი საერთოდ ჩვენს კომპეტენციას ცდება, ეს ღმერთმა უნდა გადაწყვიტოს. ჩვენ მისი არაფერი აღარ ვიცით უკვე. ის გასულია იმ წიაღიდან, რომელიც ღმერთმა განაჩინა, რომ ეს არის ცხონების სივრცე. ეს არის იმ ხალხის სივრცე, ვინც შეუდგა ქრისტეს. და თუ ვინმე რამე იცის, ისიც მან აუცილებლად ღვთისგან იცის, ხო? თავისით არავინ არაფერი არ ვიცით, ერთ გოჯს ვერ მოვიმატებთ და მოვიკლებთ, ერთ მის ღერს ვერ გავაშავებთ და გავათეთრებთ, როგორც უფალი გვეუბნება, ჩემს გარეშე არაფერი არ შეგიძლიათო. საეკლესიო ისტორიამ უამრავი შემთხვევა იცის, როდესაც ეკლესიის წევრები, ერისკაცები, სასულიერო პირები რაღაცა საკითხთან დაკავშირებით ძალიან გაცხარებით კამათობდნენ და ხშირად დაპირისპირებაში იმყოფებოდნენ ხოლმე და საბოლოო ჯამში ორივე მხარის გულწრფელობის გამო ეკლესიამ ისინი ერთნაირად შეერაცხა წმინდანად. ამიტომაც მთავარია ადამიანი არ იყოს დაპირისპირებული უფალთან, მის მცნებებთან და მის ეკლესიასთან. ეს არის აუცილებელი და უმნიშვნელოვანესი. სხვა შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ უფლის სიტყვები. და ეს არის უმკაცრესი და ერთ-ერთი ყველაზე რთულად განსამარტი, მაგრამ განმარტებადი სიტყვები, რომ ადამიანებს შეიძლება ეპატიოთ ძე კაცისას გმობა, მაგრამ არ ეპატიებათ სულიწმინდის გმობა. რატომ? ანუ ეს კიდევ ერთხელ იმას ვუბრუნდები, რაც უკვე ფაქტობრივად ვთქვი, რომ ადამიანს შეიძლება რაღაცაში ვერ დაეთანხმოს, ვერ გაუგოს, ისეთი ნდობის მანდატი ვერ მიანიჭოს, როგორც ღმერთს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იგი უფლისგან იქნება დავიწყებული და იგი უფალს იქნება შეგნებულად დაშორებული. ჩვენ შეიძლება რაღაცაზე ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ უფალი დიდია და მან ჩვენ ერთ სივრცეში, ერთ ეკლესიაში მიგვიღოს გამყოფოს და შეგვარიგოს და საერთოდ ეს საკითხი რაღაცაზე, რაზეც შეიძლება ვერ თანხმდებოდით, სასაცილოდ მოგვეჩვენოს რამოდენიმე წლის მერე, რომ რას ვერ ჩოდით ერთმანეთს, როგორ წვენდით უფალს. მაგრამ უფლის აი ეს სიტყვები, რომელიც მე ვთქვი, ეს რას ნიშნავს? უფალი ამითი რას გვაუწყებს? შეიძლება ვიღაცამ რაღაცა მომენტში ვერ გაიგო
ვერ დაიჯერა, ვერ წარმოიდგინა, როგორ შეიძლებოდა ღმერთი ჩამოსულიყო მიწაზე, ჩვენსავით ეცხოვრა, ჩვენსავით ძე კაცისა გამხდარიყო, ეტანჯა და ასე თავი ჩაეგდო ხელში ვიღაცეებისთვის. ეს შეიძლება რაღაცა მომენტში ვიღაცამ ვერ აიტანა, მაგრამ სულიწმინდის მგმობელი თუ ვინმე გახდა, სულიწმინდა თუ ვინმე ვერ მიეღო, ეს მას არ ეპატიება. რას ნიშნავს? ანუ ეს ყველაფერი შეიძლება რაღაცა მომენტამდე ვერ გაიგე, ვერ წარმოიდგინე და ვერ დაიჯერე. გონება მიუწვდომელია უფალმა ეს როგორ იტვირთა. მაგრამ ის რომ სულიწმინდის მოფენის მერე მოგვეცა გამბრძნობის ძალა, მოგვეცა ამ ყველაფრის დანახვის და ამ ყველაფრის უკვე აღსრულებული ამ ყველაფრის დანახვის ძალა და კიდე რომ ამ ყველაფერს არ ვიგებთ, კიდე რომ ადამიანი შეიძლება ღმერთში ადამიანი ვერ დავინახე რაღაცა მომენტში, მაგრამ მერე უკვე ღმერთიც რომ ვეღარ დავინახე, აი ეს უკვე აღარ მეპატიება. ამიტომაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ შეიძლება ადამიანურად რაღაცაში ერთმანეთთან დათანხმება გაგვიჭირდეს, მაგრამ მთავარია უფალში გქონდეს თანხმობა. რაღაცაში ვიყოთ განსხვავებულები, მაგრამ მთავარში გქონდეს სიყვარული. ჩვენ ვიყოთ გულწრფელნი უფლის წინაშე დგომაში. და კიდევ ვიმეორებ, ეკლესიის ისტორიამ უამრავი მსგავსი მაგალითი იცის. ჩვენ არა ადამიანებით ვართ გაერთიანებული, არამედ ღმერთ კაცით, უფალი ჩვენი იესო ქრისტეთი. ამიტომაც ეს ნიშნების მცოდნე ადამიანები ყოველთვის ძალიან სიფრთხილით უნდა იქნენ მიღებულნი, რადგანაც ეკლესია თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე და მას მერე ყველა წმინდა მამა გვაუწყებს და სავსეა წმინდა წერილი ძველი და ახალი აღთქმაც იმითი, რომ იქნება მრავალი ცრუ წინასწარმეტყველი და ცრუ მოძღვარი, რომლებიც რჩეულებსაც კი აცდუნებენ. ამიტომაც თუ სიფრთხილით არ იქნა მიღებული მსგავსი ნიშნების მცოდნეები, ხომ ძალიან ბევრი შესანიშნავი პიროვნება და ძალიან გულწრფელი და თავდადებული ადამიანი შეიძლება დაიღუპოს ან ძალიან დიდი ხნით აცდეს გზას. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ მსგავსი კატეგორიულობა არ იქნება გამართლებული პატიოსან ქრისტიანულ ცხოვრებაში. მადლობთ. ახლა კი ვიდეო კითხვების დრო მოვიდა ჩვენს ეთერში და გთხოვთ გავუშვათ ვიდეო კითხვები. მე მაინტერესებს რატომ ხდება რომ როდესაც რაღაც ძალიან გვინდა არ მოგვეცემა ჩვენ, მაგრამ შეიძლება იგივე მიეცეს ისეთ ადამიანს, ვისაც საერთოდ არ სჭირდება ეს. როდესაც ჯვარდაუწერელ ოჯახს ეყოლებათ შვილი, არის თუ არა ეს ბავშვი ცოდვის შვილი და შესაძლებელია თუ არა რომ ბავშვი მოვანათლინოთ ოჯახით ნათესავს. რა იწვევს ფოთვას და როგორ დავახციოთ თავი? მაინტერესებს რამდენად დასაშვებია ქრისტიანმა ადამიანმა ქალმა ატაროს შარვალი და რამდენად ქრისტიანული სამყარო ეწინააღმდეგება თუ არა ამას. პირველი კითხვა იყო ასეთი, რატომ ხდება, როდესაც ძალიან გვინდა და არ მოგვეცემა ჩვენ, მაგრამ შეიძლება იგივე მიეცეს ისეთ ადამიანს, რომელსაც ეს არ სჭირდება. ნუ ჩვენ არ ვიცით ერთი ვის რა უფრო მეტად გჭირდება. და ვის რა რატომ მიეცა. ვინიც ეს იქნება უკეთესი გვეძლევა რაღაცის მიღებით და არ მიღებით. ჩვენ არ ვართ ყოვლის მცოდნეები სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. ამიტომაც ალბათ არ ღირს ვიყოთ კატეგორიულები არასოდეს და რწმენის გარდა ყველაფერ დანარჩენზე ვრცელდება ერთი ესპანური ანდაზა. ყველა კვერცხი ერთ კალათაში არ უნდა ჩაალაგო. ამიტომაც ერთ სურვილს ნამდვილად არ უნდა გადააყოლოს ადამიანმა თავისი გუნება განწყობა, თავისი ცხოვრების წესი, თავისი დამოკიდებულება გარე სამყაროსთან და თავისი სარწმუნოება. და ჩვენ არ ვიცით ვის რა რატომ მიეცა. იქნება 10 იმდენი ისე მოგვეცა ჩვენ რომ არაფრით არ ვიმსახურებდით. იმაზე გვითქვამს ჯერ მადლობა, იქნებ ჯერ ძველიერ მცირესაზე და მართალი იყავი და დიდსაზე და დაგადგენო ამბობს უფალი და ვართ უკვე მართლები იმ პირობებში, რომელშიც ვართ. ხო, იქნებ მხოლოდ სათხოვარებით მიმართავთ უფალს და რო თხოვ, ნუ თხოვნელის წესია რომ შეიძლება შეგისრულდეს და შეიძლება არა, რა ვიცი. უფალმა იცის, ღმერთი მოწყალია. თუ გჭირდება იმაზე მეტსაც მოგცემს, არ გკითხავს და არ დაგველოდება. კი. მეორე კითხვა ასეთი იყო, როდესაც ჯვარდაუწერელ ოჯახს ეყოლებათ შვილი, ითვლება თუ არა ეს ბავშვი ცოდვის შვილად და შესაძლებელია თუ არა რომ ბავშვი მოვანათლინოთ ნათესავს. ტრადიციულად ქორწინება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ძვირფასი საიდუმლოთაგანი, თუმცა არც ერთი არაძვირფასი და მცირე, მაგრამ განსაკუთრებით ესეთი ადამიანური და სასიხარულო საიდუმლო, ქრისტიანულ საიდუმლოთაგან, რომელსაც პავლე მოციქული განსაკუთრებით აქებს, რომელიც მთელ წმინდა წერილში ძალიან ღირსეულად არის წარმოჩენილი
და ქორწინება არის მდგომარეობა, როდესაც ორი ხდება ერთი. და რასაც ლოცავს და აკურთხებს ეკლესია და ფაქტობრივად ერთ-ერთი პირველი ლოცვა-კურთხევა, რომელიც ადამიანს მიეცა, იყო სწორედ ეს ინაყოფიერად გამრავლეთ, თუნდაც უკვე ცოდვით დაცემის მერე და მანამდე რომ იყოს ეს ორი ერთი. აი შექმნისთანავე ადამიანს თუ რამე ეთქვა, ეს იყო ის, რომ მოხდეს ამ ორის ერთობა. და ეს არის უფლისაგან დალოცვილი. ეს იყო დრო, როდესაც ადამიანი იყო უცოდველი და თავად პირადი ურთიერთობა ჰქონდა უფალთან. ამჟამად უფლის მსახურებას აღასრულებს უკვე ღვთისმსახური, რომელიც ღვთისგან ხელდასხმული იერარქიის ნაწილია და რომელმაც უნდა დალოცოს და აკურთხოს ოჯახი. ამიტომაც თუ შეეძინათ შვილი, თუნდაც ეხლა დაიწერონ ჯვარი, რა პრობლემაა? ბავშვია, ბავშვს რას ვერჩით ახლა? ბავშვ თვითონ არ არის ამაში, რა თქმა უნდა, დამნაშავე და მასზე ვერ ვიტყვით, რომ იგი ცოდვილია, მაგრამ ის რომ ოჯახმა ჯვარი უნდა დაიწეროს, ეს უსათუოდ ასეა. რაც შეეხება ნათესავისთვის შვილის მონათლინებას, რა თქმა უნდა, ნათლია უნდა შეირჩეს იმ პრინციპით, რომ იგი უნდა იყოს პირველ რიგში ეკლესიური, უნდა იყოს ძალიან ღირსეული, ჭკვიანი, გონიერი, პატიოსანი ადამიანი. ნათლიის ერთ-ერთი სოციალური მოვალეობა და ფუნქცია არის, რომ ღმერთმა ყველა დაიფაროს, თუ მშობელი დაეღუპება მონათლულს, სრულწლოვანების ასაკამდე ნათლიამ უნდა იზრუნოს მის სახზრდაზე. ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ამიტომა სხვა შორის ძალიან ბევრი შეზღუდვა რომ არსებობს ხოლმე იქ პატარა ბავშვი რომ არ უნდა იყოს ნათლია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და ან იმავე სქესის ნათლია რომ უნდა ყავდეს მონათლულს, იმიტომ რომ სხვადასხვა სქესის ადამიანებს შორის რაღაცა სხვა ურთიერთობა არ გაჩნდეს და ეს წმინდათა წმინდა ურთიერთობა, რაც მშობლისა და შვილის ურთიერთობასთანაა გატოლებული კი არა, ასეც არის, ეს არ შეიბილწოს რამე სხვა რამით. ამიტომ გოგონებისათვის წესი ქალბატონი უნდა იქნეს შერჩეული ნათლიად, ვაჟისათვის მამაკაცის სრულწლოვანი და ესეთი ღირსეული ავტორიტეტის. ნათესავისთვის მონათლული ტრადიციულად რა არის ეს საშუალება დანათესავების ნათლიობა და რატომღაც უკანასკნელ წლებში ძალიან მოდური გახდა უკვე ნათესავს ბიძაშვილს მამიდაშვილს მოანათლნონ. ეს რაღაც წესია თითქოს რომ კარგად ვიცნობ და არ დავკარგოთ და უფრო ახლოს ყავდეს, მაგრამ ისედაც ნათესავია, ნუ მეტი რაღა უნდა დაინათესაო და მოდით ვიღაცა უცხო მოვნახოთ, რომელსაც შემოვიერთებთ, შემოვიყვარებთ, შემოვიმტკიცებთ. ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, ალბათ ნათესავსაც გააჩნია. ყოველთვის როცა გადაწყვეტთ ვიღაცა მონათლოდ, შეათანხმეთ ხოლმე წინასწარ იმ მოძღვართან, სადაც აპირებთ ნათლობის ჩატარებას, ვინ არის ნათლია, ვინ არის მოსანათლი და რა და როგორ უნდა ჩატარდეს. კი ბატონო, შემდეგ კითხვა იყო ესეთი, რა იწევს შფოთვას და როგორ დავაღწიოთ თავი? ძალიან ბევრი მიზეზი იწევს, შეიძლება არც კონდეს რაღაც კონკრეტული მიზეზი, მაგრამ როგორც წესი რაღაცა მიზეზი არის, არა ეს წუთისოფელი დალაგებული, როგორც წმინდა წერილი გვაუწყებს, ცოდვაში წევს. ეს სოფელი ცოდვაში ძევს, ანუ ჩადებულია ცოდვაში და ცოდვილი მდგომარეობა ადამიანისთვის ბუნებრივი მდგომარეობა არ არის. ანუ ვართ რა არაბუნებრივ მდგომარეობაში, ლხენისთვის გაჩენილი, შვებისთვის, ღმერთთან თანხმობისთვის, ღმერთთან ახლოს ყოფნისთვის გაჩენილი არსებები ვართ ჩვენთვის აბსოლუტურად არაბუნებრივ მდგომარეობაში, როცა ვართ ღმერთისგან დაშორებულები, უხთოობაში მყოფნი და მაცხოვრებელნი და ასე შემდეგ. გასაგებია. ამიტომაც რა უშველოთ და ნუ პირველ რიგში ყოველთვის რაღაცა მიზეზი მონახეთ. თქვით აღსარებ. ეზიარეთ, დაკავდით, ბევრი იშრომეთ, სულიერადაც და ფიზიკურადაც და მე შეიძლება დაკავებულ ადამიანს დროც აღარ დარჩეს სანერვიულოდ და შფოთისთვის. რაღაცა კი იქნება ყოველთვის სანერვიულო, მაგრამ ვეღარ მოგერევა. ბოლო კითხვა იყო ასეთი, მაინტერესებს რამდენად დასაშვებია ქრისტიანმა ადამიანმა ქალმა ატაროს შარვალი და რამდენად ქრისტიანული სამყარო ეწინააღმდეგება თუ არა ამას. რამდენად ეწინააღმდეგება ქრისტიანული სამყარო ამას. რა არის იცით, სამოსი და გარეგნობა არის ყოველთვის გარკვეული კულტურის და გარკვეული სოციალური მდგომარეობის აღნიშნული, ცნობიერების აღნიშნული. როდესაც ჩვენ თავს ვაკუთვნებთ ქრისტიანულ კულტურას, ჩვენ გულისხმობთ ამაში, რომ ჩვენ ქრისტიანული ცნობიერების მატარებელნი ვხდებით. და ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი გარეგნობითაც შეგვიძლია გარკვეული ზეგავლენა მოვახდინოთ ადამიანზე. მოხილოთ ვიღაც, შევაშინოთ ვიღაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ამიტომაც სამოსი არის ერთგვარი ატრიბუტი ადამიანებთან ურთიერთობისა და ზემოქმედებისა. Ну, თქვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ შარვალზე ამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ შარვლის გარდა უამრავი სხვა რამეა. სამოსის მთავარი დანიშნულება ადამიანი იყოს შეძლების დაგვარად სუფთა, კულტურული და ქართულად ეს სიტყვა კარგად ტანის სამოსი, ანუ შემოსილი იყოს სხეული. ანუ არ იყოს რაღაცნაირად არ შეცივდეს, თავად სხეულისთვის იყოს კომფორტული და სხვისთვისაც არ იყოს შემაწუხებელი სიშიშვლის ან სხვა რაღაცის გამო. აქედან გამომდინარე, ყველაფერში უნდა იქნეს ზომიერება დაცული. რაც შეეხება შარვალს, შარვალიც, წვერიც, სხვა ყველაფერიც ეს არის ჩვენი ქრისტიანული კულტურის ნაწილი. არის, თქვათ, ქვეყნების ნაწილი, რომელიც უძველეს დროიდანვე მათი კულტურის განუყოფელი ატრიბუტია შარვალი, განსაკუთრებით აღმოსავლეთში. განსაკუთრებით მომთაბარე ყოფილი ან ამჟამადაც მომთაბარე ხალხისთვის და ხო დღეს რომ თქვათ ინდოეთი გაქრისტიანდეს და არიან იქ ქრისტიანები, გასაგებია რომ არავინ მათ არ მოთხოვს რომ სამოსის გამო შენ თქვათ ტაძარში არ შემოხვიდე და არავინ. პირველი ის არის რომ ადამიანმა უნდა მიიღოს ეს ცნობიერება. ცხოვრების განმავლობაში თვითონ მოაწესრიგებს ყველაფერს. რამდენი ადამიანი ყოფილა თავად მრევლი, შარვლით დაუწყია სიარული, ძალიან გაპრანჭულს დაუწყია ტაძარში სიარული, მაგრამ თანდათან მიმხვდარა რომ მას იქ ამის გამო არავინ არ შეურაცხყოფს ან დააფასებს ზედმეტად. რომ ის უბრალოდ მას აქვს უფლება, ტაძარი, ეკლესია მრევლი არის ის სივრცე, სადაც მას აქვს უფლება, საშუალება იყოს ის რაც არის, ის უბრალოდ ისეთი უყვართ როგორიც არის და არაა აუცილებელი რომ სხვაზე ძვირფასი ჩანთა ეკიდოს მხარზე, სხვაზე ძვირფასი ქურქი ეცვას ან ჩექმა ეცვას და ასე შემდეგ. ესეთია ყოველ შემთხვევაში ნორმალური ქრისტიანული მდგომარეობა. ამიტომაც მესმის რომ შარვალი დღეს საკმაოდ ხშირად არის ხოლმე ეს საკამათო. მე ვთვლი რომ გააჩნია შემთხვევას. თუ ადამიანს აქვს საშუალება ტაძარში უნდა იაროს ისე შემოსილმა როგორც არის წესი. კაბით, ნორმალური კაბით, იმიტომ რომ შეიძლება ზოგი კაბის ჩაცმას შარვალი ნამდვილად ჯობდეს. და მეორე მომენტიც არის რომ განსხვავდება კაცის შარვალი და ქალის შარვალი. კი. და ნამდვილად არის ბევრი შარვალი, რომელსაც არც ერთი მამაკაცი არ გაეკარება, ხო, რაზე ელაპარაკი. ანუ გააჩნია შარვალს. ამიტომ შარვალსაც გააჩნია და თუ გვაქვს საშუალება, ალბათ მაინც ყოველთვის ჯობია რომ კაბით ვიყო შემოსილი, თუმცა კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის იმ რანგის პრობლემა, რომლის რა პრობლემადაც მის წარმოჩენას ძალიან ხშირად ცდილობენ ხოლმე კულტურა და წესი უნდა. ზოგჯერ თვითონ ქალბატონები. მთავარია იყოს ნორმალური დამოკიდებულება და ამ პრობლემას როგორღაც მერე ეშველება. კეთილ, მაყურებელი ყავს ისევე თვითონ. თავად ეკლესიაში ყოფნით, დიახ. გისმენთ დასვით კითხვა. დამლოცეთ მამა. ქრისტე აღდგა გაგახაროთ ღმერთმა. შეკითხვა მაქვს, შვილი დამეკარგა 20 წელიანი, 21 წლის ბიჭი, ვერაფერი ვერ გავიგეთ, როგორ მოვიქცეთ, არაფერი არ გამიკეთებია, ავხსნა როგორ მოვიქცეთ. კიდო ავატყოფი ხალი ვარ, მე ღმერთი მწამს, ანთლებს სულ ვანთებ, ვერ დავდივარ ეკლესიაში, როგორ მოვიქცეთ. კიდო მე ვარ გოგოსთან ახლა სახლი მაქვს დასავლეთში. იკვეზობლის ხალი შესულა ჩემეზოში ვარდის ძირია, უღია, მოთხრია და წაუღია და მისი ბიჭი სასაფლაოზე დაურგია, თუ შეიძლება ასეთი რაღაცა. ანდა ადამიანი რო გეჩხუბება ერთჯერ ორჯერ მოუწმენ ადამიანს და მე მაინც რო არ მოგეშობოდა მეც რო წავეჩხუბები დამდურება თუ შეიძლება რო გამარჯობა არ უთხრა შეიძლება მეცის წინაშე ასეთი რაღაც. დიდი მადლობა ქალბატონო, რამდენიმე კითხვა დაგვისვით თქვენ ახლა ვარდის გადარგვას რაც შეეხება, მე მგონი რომ პრობლემა არ არის ახლა ყველა სცენარი რაღაციდან რაღაც ირგვება ხოლმე და უბრალოდ დაუკითხავად არ უნდა გააკეთოს ადამიანმა სხვის ეზოში და სხვის ქონებას არ უნდა შეეხოს ადამიანი ასე. როცა ამ დამდურებაზე და უბრალყოფნაზე იყო საუბარი, ალბათ აქაც და გავიხსენოთ რომ შევეცადოთ ჩვენი მხრიდან ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ მართლები რომ გადავდგათ ნაბიჯი ვაპატიოთ ერთხელ ორჯერ სამჯერ 10ჯერ ყოველთვის შევეცადოთ მაგრამ არის შემთხვევა უბრალოდ რომ აპატიებიც გვაქვს არც ბողმა გვაქვს გულში მაგრამ უბრალოდ არ გამოდის ადამიანთან ურთიერთობა და რა დონეზეც გამოდის ურთიერთობა და რასაც ვერავინ ვერ დაგვიშლის ესაა გამარჯვების თქმა გამარჯობა უთხარით და თუ მეორე მხარე არაფერს არ მოინდომებს იყოს კარგად გამარჯობა ერთმა უშველოს
ცუდი თქვენ არ ჩაიდოთ გულში, თქვენ არ დაიმძიმოთ თავი ქალბატონო. აი რაც ყველაზე ესეთი მძიმე იყო, რაც პირველი თქვით, ეს თქვენი ვაჟის დაკარგვის ამბავი. რა ვიცი, სიმტკიცეს გისურვებთ ქალბატონო. მართლა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და გისურვებთ, რომ ძალა იპოვოთ თქვენ თავში იმისა, რომ ქალიშვილთან ბრძანდებით თურმე ოჯახში და სიხარული მიიტანოთ მის ოჯახში, რადგანაც მისი ოჯახია. კი თქვენი შვილია, მაგრამ ეს მისი ოჯახია და მის ოჯახს ძალიან გაუფრთხილდეთ. მის ოჯახში იყოთ კეთილგანწყობის, სითბოს, სინათლის წყარო შეძლებს დაგვარად, უხუცესი ქალბატონი ბრძანდებით, ასაკიანი ქალბატონი ძალიან არა, მაგრამ რაღაც ბრძოვანი და თქვენი დალოცვით, თქვენი ხელსაქმით, თქვენი მოსმენით უნარით, თქვენი დარიგების უნარით აგერ ყავთ, ცოცხალი შვილი ყავთ და ეცადეთ, რომ მის ცხოვრებას რაღაც იკეთე გაუკეთოთ. სიძესთან, შვილიშვილებთან იქონიოთ, რაც შეიძლება კარგი ურთიერთობა, თბილი ურთიერთობა, თანამდგომი ურთიერთობა. არ ჩამოწეროთ თქვენი თავი, ასე ვთქვათ, ცოცხალთა რიგებიდან და დაკავდეთ ყოველთვის რაღაცა საქმით და ღმერთმა გამოაჩინოს თქვენი შვილი. ყოველთვის მოიხსენიეთ იგი. ჯერჯერობით იგი ახალგაზრდა კაცი იყო და ღმერთმა იცის რა მოხდა მის ცხოვრებაში. ცოცხლებს შორის მოიხსენიეთ ჯერჯერობით იგი რამოდენიმე წლის განმავლობაში. ამას ახლა ესე ზეპირად სამწუხაროდ ტელევიზიით არ მახსოვს, მაგრამ გარკვეული ცხრილი არსებობს, წესები არსებობს, როგორ დაკარგული ადამიანი რამდენი ხნის განმავლობაში უნდა იხსენიებოდეს ცოცხლად და რა პერიოდის მერე გარდაცვლილთა შორის. ამიტომაც ღმერთმა გამოაჩინოს და ღმერთმა კარგად ამყოფოს თქვენი შვილი, სადაც არის, როგორც არის, მაგრამ თქვენ ჯერჯერობით იგი ცოცხალთა შორის მოიხსენიეთ, მის სახელზე ვინც წავა ხოლმე ტაძარში, თქვენ რა კიდევ სიარული გიჭირთ, სეფისკვერი შეაწირინეთ წირვალოცვის დროს და მოიხსენიეთ. გასაგებია. თქვენი ცოცხლეთ დიდხანს. მამაო, შემდგომი კითხვა არის ასეთი. მე ბედისწერის შესახებ მაქვს კითხვა. როცა ორი ადამიანი დაქორწინდება და მათ შვილიერების პრობლემა აქვთ. დადგინდა რომ შეთავსების დიაგნოზი დაუსვეს. ცალკე ეს პრობლემაც არ აქვთ. არის თუ არა ეს ბედისწერა? მაპატიეთ, ეცადე მოკლედ დამესვა კითხვა, ვიცი ეკლესიის დამოკიდებულება ამ საკითხზე, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა მზრუნვისთვის, რომ კითხვას მოკლედ შეეცადეთ, ჩამოგეყალიბებინათ და ყველაფერი. ბედისწერა რა არის, ეცით ბედისწერა ნამდვილად არ არსებობს. მაგრამ არსებობს, როგორც ამბობენ, მისი უდიდებულესობა შემთხვევა. შეიძლება ხვედრი დავაყოთ. რაღაცა, არ ვიცით რატომ რა არის, ეცით მე ვერ გაგცემთ ესე მოკლედ და ესე დასმულ კითხვაზე და თან ასე ონლაინ ისე რომ ცოცხალს არ გიცნობდეთ ამ კითხვაზე პასუხს. ძალიან ბევრი რამ ხდება ცხოვრებაში. მე გეტყვით, რომ უამრავი ადამიანი ვიცი, არაერთი ადამიანი ვიცი, ვისაც თქვათ, ქონდა შვილიერებაზე პრობლემა, აიყვანეს შვილი და თავბედი იწყებლეს. არა იმიტომ, რომ ბავშვი იყო ცუდი, ანუ რაღაცა მოხდა მერე ცხოვრებაში, თვითონ ვერ შეძლეს, ყოფილიყვნენ კარგი მშობლები, აღმოაჩინეს თავისი თავი, რომ ვერ შეძლეს ეს. და ეპირადად ჩემთვის, როგორც მოძღვრისთვის, რომ მოუყოლიათ, რომ არ მაძლევდა ღმერთი და ყოფილიყავი წყნარად, რა. აი რა მინდოდა? რატო გავიჩინე ისეთი სატკივარი, რატო შევეჭიდე ისეთ რამეს, რაც ვერ დავძლევდი? მე არ მინდა რომ ეს ცუდად გაიგოს ვინმე, იმიტომ რომ ობოლზე ზრუნვა და ობლის გაზრდა ერთ-ერთი უდიდესი სათნოებაა. უდიდესი სათნოებაა ადამიანის აღზრდა. ყველაზე დიდი ალბათ რაც შეიძლება ცოცხალმა კაცმა გააკეთოს. უბრალოდ ესეთი შემთხვევაც არაერთი მომხდარა. პირიქითაც ბევრი მომხდარა, იმ ნაშვილებს, ნამდვილი შვილისთვის უჯობნია იმდენად კარგი, არაჩვეულებრივი ისეთი ზრუნველი, ისეთი ჩამოყალიბებული, ისეთი ერთგული და უპატიოსნესი გამოსულა, რომ მეტი არ შეიძლება და არაჩვეულებრივი გასაოცარი მადლიერება ქონია იმ თავისი აღმზრდელების მიმართ. ანუ ისე არ გამიგოთ, რომ ეს რაღაც წესია, რომ არ უმართლებთ ადამიანებს და მე ყველა თავბედს იწყევლის. ანუ არ ვიცი, ეს ცხოვრება არ არის ესე ყველაფერი რომ ფორმულებში ჯდებოდეს და ეტეოდეს ესე ადვილი მოსაწესრიგებელი. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი სამედიცინო დონის მიხედვით რაღაცის მოხერხება ყოველთვის შეიძლება, ეგრე ადრეც ხდებოდა, რომ მოკლედ სისხლით არიან შეუთავსებლები, დადებითი და უარყოფითი და არის ხოლმე რაღაც პრობლემები, მაგრამ ილახება გარკვეული მკურნალობით, ასე რომ პრობლემების 100% არა, მაგრამ დიდი ნაწილი დღეს უკვე გადალახვადია და ალბათ მხოლოდ ესეთი კარგი ექიმის ნახვა, სწორი კონსულტაცია და
შესაბამისი ცხოვრების წესი ჭირდება ამ ყველაფერს. კეთილი მამაო. შემდგომი კითხვა არის ასეთი Facebook-ის. მაინტერესებს, როდესაც პატარა ბავშვი ხშირად სიზმარში ნახულობს ჯვრებს და ამ ჯვრებით ტომარას ავსებს და ბეჭებზე იდებს და მიაქვს თან. რამდენად ყურადღება მისაქცევია? პირველ რიგში თვითონ ბავშვი მიაქცევს ამას ყურადღებას. სახლი აკურთხეთ, მის საწოლსაც და მასაც დაძინების წინ აუცილებლად გადასახეთ ხოლმე ჯვარი, სიტყვებით სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ოჯახში გქონდეთ 7 დალოცვილი გარემო და ზოგადად ნურც ერთ სიზმარს ზედმეტ ყურადღებას მიაქცევთ. კეთილი. შემდგომი კითხვა არის ასეთი. შეიძლება თუ არა ნათლიას ცოლის შვილთან რომანი და ოჯახის შექმნა? არა. ასე კიბია. მიმართვის რომელი ფორმაა სწორი, ქრისტე აღსდგა თუ ქრისტე აღდგა? სწორად დღევანდელი სალიტერატურო ნორმებით რა არის იცით ეს გრამატიკოსები ცოტა ესეთი თავისებური ხალხია. დღეისათვის სწორად ითვლება ს-იანი ფორმა აღსდგა. ტრადიციული არის აღდგა. და ისე ორივე შეიძლება ალბათ. ორივე შეიძლება, მთავარია სწორი დამოკიდებულება გქონდეს. კეთილი. აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით როგორ შეიძლება თავის დაღწევაო? ძალიან ბევრი შრომითა და წვალებით. წინასწარ უნდა გაიაზროს ადამიანმა, რომ ეს არის ჩიხი დაღუპვა, ეს არის თავიდანვე წაგებული გზა, რომელსაც სასწრაფოდ უნდა დაანებოს თავი. ერთი ქართული არაჩვეულებრივი ანდაზა არსებობს, ლეკვი ეწოდებოდათო და კუდს ნაწილ-ნაწილ აჭრიდნენ. უნდა ერთიანად მოჭრათ და დაანებოთ. აკრძალოთ ყველანაირი ურთიერთობა იმ ადგილთან, იმ გარემოსთან, იმ ქუჩასთან, იმ სივრცესთან, იმ ხალხთან ურთიერთობა, ვინც ამ ყველაფრისკენ გითხრევთ, გიზიდავთ, ყველაფერი იმასთან, რაც გახსენებთ კაზინოს, სათამაშო აპარატებს, მუსიკას, სუნამოს, ყველაფერს, რამაც შეიძლება იქაურობა გაგახსენოთ და მოგანდომოთ. ძალიან უნდა მოერიდოთ. მოდით ესე ვთქვათ, თქვენ თავსაც არ ენდოთ, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანი რაღაცაში სუსტია და ეს ლუდომანია, რაც ამ თამაშ დამოკიდებულება არის ურთულესი განსაკურნებელი თითქმის ნარკომანიასთან გათანაბრებული თუ კიდევაც გადაჭარბებით შეფასებული. კეთილი. მაყურებელი. ძალიან ბევრი უნდა იბრძოლოთ. კი ბატონო. ისე მაყურებელია ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხარ. მამა დავუწევ. გაგახაროთ ერთმა. ქრისტიანული მამა და უნივერსალების სტუდიის თანამშრომლებს გაიხარეთ. საქართველოში და საქართველოს პარლამენტში. მოგესალმებით. მადლობა გადავხდი პირველ რიგში ტელევიზიას და მამა არჩილს პირადად. ამ ჩვენიერი განმარტებებისთვის რაც მისგან მოვისმინეთ და ის მახარებს ამათ აღნიშნავ რომ ამ ასაკის უდევსახურები აი დღეს უკვე ესეც დიდი უწყალობა ისა და მისი უსმენესობის დამსახურება რომ ესეც ზომიერ გააზრებულ და სულისათვის სასარგებლო რჩევებს გვაძლევენ. ეს ისე შეფასებისთვის. დიდი მადლობა ბატონო ჩემო. მადლობა. და რაც ეხება შეკითხვას. მამა არჩილ, აი თუ არის ცნობილი ახლა მნიშვნელოვანი დღე არის ოჯახის სიმტკიცის დღე საქართველოში და ამას ღვთისმშობლობით ერთიანი ძალისხმევით და დიდი სიხარულით აღნიშნავთ და მაინტერესებს უბრალოდ აი ის ქრისტიანული მათი შეფასებით და მათი განცხადებით ქრისტიანული დენომინაციები რომლებიც უშვებენ ასეთთა ეგრეთ წოდებული LGBT თემის წარმომადგენელთა წყალებში ჩავსვამ ჯვრის წერას, ან იგივე ქალთა მოდლობას. აი ესენი რა სწავლებას ეკუთვნებიან, ანუ აცხადებენ, რომ ინტერფერილი სხვა რედაქცია არსებობს და ის რაც ჩვენ ვიცით არ არის სწორი, თუ საერთოდ აცხადებენ, რომ ინტერფერილი არაფერი არ არის და ეს უბრალოდ კარგი ადამიანი იყო, თუ აი რა ეკუთვნებიან ისინი, თუ არის ცნობილი ეს საერთოდ, აი მაინტერესებს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ჭეშმარიტად აღსდგა ქრისტე. გიბრუნებთ ამ შესანიშნავ მოლოცვაზე პასუხს. რა არის იცით, პირველ რიგში მე მინდა გავმიჯნო რაღაცნაირად ხვალინდელი დღე, თუმცა ძალიან ძნელი გასამიჯნია. პირდაპირ შევთანხმდეთ, მაგრამ ყველამ უნდა როგორღაც დავიწყოთ ამისი გაკეთება, რომ ხვალ არის ოჯახის სიწმინდის დღე. ეს თავისთავად არის დღესასწაული და ჩვენ არავის არ ვებრძვით, არავის არ ვუპირისპირდებით,
არანაირი ფობია არ გვჭირს, ყოველ შემთხვევაში ჩვენ მე მგონი ჩვენს და ნებისმიერ ეკლესიურ ჯანსაღ მოქალაქეს და მრევლს არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით არ აქვს და ჩვენ არავის არ ვებრძვით, არავის არ უპირისპირდებით, არავის არ ვდევნით, ჩვენ უბრალოდ ვზეიმობთ ჩვენ დღესასწაულს, რაც არის ოჯახის სიწმინდის დღე, სხვა შორის გუშინ იყო საერთაშორისო დღე ოჯახის სიწმინდის. თუ მაინდა-მაინც ეს საერთაშორისო დღეობაზე მიდგება საკითხი. რაც შეეხება იმას თუ რას ეფუძნებიან ისინი თქვენ ახსენეთ სხვა რედაქცია. სხვა რედაქციები როგორც წესი სამწუხაროდ შექმნეს, მათ შორის არაერთმა სექტამ, იკადრამ, მსგავსი რამ, განსაკუთრებით აი ძალიან ჩვენთან პოპულარული რასელისტები, რომლებსაც ჩვენთან უფრო იაღოველებს უწოდებენ ხოლმე. არაერთმა სამწუხაროდ სექტამ იკადრა ეს და ეს არაა ახალი მოვლენა. პირველი, ვინც წმინდა წერილის ტექსტის გადაკეთება და თავის ჭკუაზე გადაწერა იკადრა, იყო აპოლინარი ლაოდიკიელი მესამე საუკუნის ერეტიკოსი. მას მერე ყველა ცდილობს წმინდა წერილი რაღაცნაირად თავის თავზე მოირქოს. ერთია წმინდა წერილის დამახინჯება, მეორეა მისი არასწორი ინტერპრეტირება. და მერე ისიც უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ ქრისტიანული დენომინაციები ხო არ არის. ამ ხალხის უმრავლესობა არის აბსოლუტურად არარელიგიური, თუმცა არიან მათ შორის ეგრეთ წოდებული რელიგიური ადამიანებიც. მე ამ შემთხვევაში ვგულისხმობ აგრესიულ ნაწილს ამ ეგრეთ წოდებული თემისას, იმიტომ რომ მე არ ვიცი რატომ უნდა დაირქვას ვიღაცამ დღეს თემი. თან ასე ხელოვნურად შეკოწიწებული. იმიტომ რომ მე გეტყვით რომ ადამიანები ცხოვრობენ, ადამიანები თავის თავს ხვეწენ, იზრდებიან, ვითარდებიან. ბევრ ასეთ ადამიანს შეუცვლია ცხოვრების წესი, მოუხერხებია. თავარია რომ ადამიანი დროულად მიხვდეს ამ ყველაფერს და დროულად დააღწიოს თავი ამ სიბნელეს და უბედურებას. და დაუბრუნდეს თავის ბუნებრივ მდგომარეობას, როგორადაც იგი მართლა ღვთისგანაა გაჩენილი. დროზე გაიაზროს ის შედეგები, რომელიც ამ ყველაფერს მოყვება, რადგანაც ძალიან ხშირად ადამიანებს იქამდე აქვთ ხოლმე შეტოპილი, რომ უბრალოდ თავისთავად და ესე ნეიტრალურად რომ დასვა, წარმოუდგენლად მიაჩნიათ ადამიანებს, როგორ შეიძლება მათ ეს ყველაფერი ეპატიოთ. როგორ შეიძლება მათ ეს ყველაფერი მოინანიონ, როგორ შეიძლება მათ დაიბრუნონ ის, რაც დაკარგეს. და აქედან გამომდინარე ისინი ხშირად უფრო მეტ გავეშებას და უფრო მეტ, ასე ვთქვათ, თავგამოდებას ავლენენ ხოლმე იმ რაღაცეების დამტკიცებისთვის, რა გზასაც ისინი იმ თითქოს ახალი გზის არჩევისთვის და ეს ქართული ხალხური მოთხრობა რომ არის ზღაპარი ღამურასთან დაკავშირებით არც ჩიტებისა რო აღარ არის და არც თაგვებისა აი რაღაც ესეთ მდგომარეობაში ვარდებიან ხოლმე რომ არსად აღარ ითვლებიან ისინი. მე ლოცავ როგორც ადამიანი, როგორც ქრისტიანი თვითონ ესეთ პიროვნებას ვიტყვი, გარკვეულწილად გზააბნეულ პიროვნებას, იმიტომ რომ საერთო ჯამში ჩვენთან ამბობენ, რომ აი ხუთი სქესი არსებობს, ეს შემოიტანეს, ეს ახალი რაღაც ცნება და ტრადიციულად 50-მდე ანგარიშობენ ხოლმე სქესებს და ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ რეალური სიყვარული ისინი ამბობენ, რომ ჩვენ სიყვარული, ჩვენ არ ვართ განსხვავებული, თუ არ ხარ განსხვავებული, მაშინ რატო არ ხარ ჩვენ გვერდში, რატომ არ ზეიმობ ოჯახის სიწმინდის დღეს? რატომ არ გულისხმობ, რატომ არ ზეიმობ უღალატობის დღეს? ერთგულების დღეს, ოჯახი ხო ესაა, უღალატობა, ერთგულება, ზრუნვა, ერთმანეთისთვის თავდადება. რატომ არ ზეიმობენ მაშინ ეს ადამიანები? ჩვენ ხომ მათთვის არ გვითქვამს უარი არ ზეიმობ. ისინი თავად ამბობენ უარს იმ ყველაფრის მიღებისგან, რაც არის აუცილებელი ღირსეული ადამიანური ცხოვრებისათვის. რას ეფუძნებიან ეს დენომინაციები ძალიან რთულია. თითოეული მათგანი ძალიან ხელოვნურ ინტერპრეტირებას ახდენს. ერთ-ერთი ვერსია რატომ დაიწყო მაგალითად ლუთერანულ ეკლესიაში თავის დროზე და იგივე ანგლიკანური ცოტა სხვა არის მაინც ქალთა სასულიერო პირობა, ეს არის ის რომ პირველი მსოფლიო ომის დროს ეს ყველგან აკრძალული იყო, იმიტომ რომ მღვდელი არის სახე ქრისტეს და ქრისტე იყო მამაკაცი მორჩი. გარდა ყველა სხვა კიდე პირობისა, რაც ხელი შემშლელი არის დამიჯერეთ უამრავი რამ ქალთა სასულიერო პირობისათვის და პირველ რიგში ის რომ თვითონ 100 ღვთისგან დადგენილი მორჩა წმინდანინო ქალი იყო, მოციქულთა სწორია, უდიდესია დედაა თითოეული ჩვენგანისა. გააქრისტიანა მთელი ქართლი, მაგრამ მას არ მოუნათლავს არავინ.
იგი მთელი ქართლის და საქართველოს ნათლიად იწოდება, მაგრამ ჩამოიყვანეს სასულიერო პირები და მათ ჩაატარეს ყველანაირი მსახურება და მონათლეს ხალხი. ელენე დედოფალი ასევე მოციქულთასწორი. თავად დედა ღვთისმშობელი მას არსად არ ჩაუტარებია არაფერი. მოციქული მიდიოდა და ატარებდა ყველაფერს რაც ჩასატარებელი იყო. ეს არის ასეა დადგენილი ეკლესია, ასე განაწესა ღმერთმა და ეს ეკლესია, მოდით ესე ვთქვათ, ერთის მხრივ ჩვენია, იმიტომ რომ ჩვენ მისი ნაწილი ვართ, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ჩვენი არ არის. ეს ღვთისაა და ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ის ჩვენ ჯგუფზე გადავაკეთოთ. და ვერსია არის გამოც წეგან რაც დავიწყე მინდა დავასრულო, რომ ვეღარ დავასრულე. ყველა მამაკაცი იყო ფაქტობრივად გაწვეული ფრონტზე. პირველი მსოფლიო ომის განსაკუთრებით უკვე ბოლო ნაწილში, როდესაც აი ფიზიკურად გამოილია ნახევარი მოსახლეობა გაწყდა ევროპის. ამ დროს ადამიანებს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ, რომ არ შეწყვეტილიყო შეკრება და ღვთისმსახურება, რაც ტრადიციულ საეკლესიო ურთიერთობის განუყოფელი ნაწილია და ამიტომაც გარკვეული პერიოდით მხოლოდ გარკვეული ვადით თქვეს რომ მოდით დაუშვათ ქალებმა ჩაატარონ რაღაცა წესები. ეს გარკვეული ვადით მიცემული უფლება გახდა სამუდამო უფლება. ერთ-ერთი რამაც ხელი შეუწყო ამ ყველაფრისა ესე ასე ვთქვათ დაძრას აი ესეც იყო. მე ამ შემთხვევაში არავის არ ვიხსენიებ უარყოფით კონტექსტში, მინდა სწორად გამიგოს ყველამ, არც ლუთერანებს, არც წეღან ვახსენე რასელისტებს, არავის არ ვახსენიებ. ცუდად მე უბრალოდ ვახდენ ფაქტის კონსტატირებას, თუ რა არის ის განსხვავებულობა, რა იყო ის ფაქტები, რამაც შემდგომში შეიძლება გამოიწვია სხვა უამრავი ესეთი გაურკვეველი, ვიღაცისთვის შეიძლება გარკვეული, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მიუღებელი შედეგის დადგომა. კეთილი. როდესაც მამაოსგან უკვე სიცივეს გრძნობ ბავშვებით ამ დროს. არაფერი ყურადღებით უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ შეიძლება სულაც არ არის სიცივე, უბრალოდ ადამიანს რაღაცა არ ეცალა შეიძლება. უბრალოდ შეიძლება ჩვენ მოგვეჩვენა. ესპანური ანდაზაა, რომელიც ძალიან მიყვარს. მე მგონი ესპანურია, რომ რა არისო ერთი ნახვით შეყვარების საწინააღმდეგო, მეორედ უნდა შეხედო. ხო და ასე რომ რაღაცა შეიძლება უბრალოდ რაღაცა მომენტში არ მესიამოვნოს ადამიანისგან, მაგრამ ასე ერთ შემოხედვაზე და ერთ გამოხედვაზე და ინტონაციაზე წლების ურთიერთობას და ნდობას მე მგონი რომ არც ერთი გონიერი ადამიანი არ დაარღვევს და არ დაანგრევს. მაგრამ უნდა გაირკვეს ალბათ რაღაცა მიზეზი. შეიძლება ადამიანს ამითი რაღაცის მინიშნება უნდა, შეიძლება ყოველ შემთხვევაში იქ სადაც მამა და შვილი ქვია ურთიერთობაში მხარეებს, იქ ალბათ დამალული და მიკიბულ-მოკიბული ბევრი არაფერი არ უნდა იყოს. გულწრფელად უნდა დაუსვას ბოლო-ბოლო ადამიანმა კითხვა, რომ ნაწყენი ხომ არ ახარ რამეს. ეს ხომ შეიძლება თქვენმა მოძღვარმა გკითხოთ რა? თქვა თქვენგან იგრძნო რაღაცა უყურადღებობა, ხშირად დაცდენთ მსახურებას, რაღაცა ხდება ესეთი, ხო? მსახურების დროს ხშირად გადიხართ ბრუნდებით, ადრე მსახურებიდან არეწრებით გადაგებას, აგვიანებთ ყოველთვის. ხო შეიძლება ეს მოძღვარმაც ჩათვალოს სიცივეთ. აქვს თუ არა მას უფლება რომ გკითხოთ რა ხდება? მოდით თქვენც გკითხეთ, რა მოხდა მამაო, იქნებ რაღაცა მეშლება, იქნებ რაღაცა ისე ვერ გავაკეთე. იქნებ რაღაცა შენ გიჭირს კაცო ადამიანო. უბრალოდ რაღაც თავი არა გაქვს და დაიღალე რაღაცით და იქნებ შველა გინდა. ის სხვა ადამიანია რა. რომ იქ ადამიანური ურთიერთობა ესაა უნიშნელოვანესი. ღმერთი ჩვენგან ითხოვს ადამიანობას, უბრალოდ უნდა შევთანხმდეთ რა არის ადამიანობა. რა თქმა უნდა. და ჩვენც სულ ნუ მოვითხოვთ მოძღვრისგან რაღაცა, ჩვენც გავიღოთ ყურადღება სიტყვა და ასე შეიძლება. ეს ყოველთვის გაცვლა გამოცვლა სიტყვის. ეგოისტურად მარტო ნუ ვიქნებით მოთხოვნა. თქვენ არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ზოგადად თუ ამბობთ და ჩემ თავს გულისხმობ პირველ რიგში, მაყურებელი ყავს ეთერში. გისმენთ დასვით კითხვა. ეთერში ხართ, დასვით კითხვა. მამაო დაგულოცეთ. ჭეშმარიტად აღდგა, გაგაძლიეროთ ღმერთო. გაიხარეთ. მამაო ასეთი კითხვა მინდა რა, ვარ გარკვეული დიდი წლებია რა, რომ დავდივარ ტაძარში, ოჯახი მყავს. მაგრამ ერთი და იგივე ცოდვაში, რა ვიცი, ისე ვარდები, რომ რა ვიცი, თამაში ძალიან გამიწდი, იმარშვები, მაგრამ ვარდები და ერთი და იგივე ცოდვაში და უკვე ისე ვარ, რომ აი მამაოსთანაც უკვე აი რაღაცა ფერხები და გამიხსნა. როგორ იმას ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა მსუბუქად გაცხოვროთ და გატაროთ და მოტევება მოგცეთ. მე არ ვიცი პირველ რიგში ახლა რა არის ეცეთ. პირველ რიგში ოჯახი დიდი სიყვარულით ახსენეთ და ღმერთმა კარგად გიმყოფოთ. მათ თქვენი თავი კარგად უმყოფოს.
ყავთ მოძღვარი და პირველ რიგში ეცადეთ მოძღვართან ურთიერთობას, ეცადეთ ყველანაირი საშუალების მონახვას, ეს ბევრი კითხვა ამ საკითხზე ეკლესიის გამოცდილების მოძიება წმინდა მამებთან, ფსიქოლოგებთან, ფსიქიატრებთან. მე ხომ არ ვიცი არა პრობლემაა ბატონო ჩემო ძალიან ძნელია პასუხი გაგცეთ ისე რომ ხო და ამიტომაც პირველ რიგში თქვენ უნდა გასცეთ თქვენ თავს პასუხი, იმიტომ რომ ყველანაირი კარგი პასუხი მოდის კარგი კითხვიდან. კარგი კითხვიდან იწყება. ამიტომაც თქვენ აღმოაჩინეთ რა არის თქვენი პრობლემა. უკაცრავად როდიდან დაიწყო ეს პრობლემა თქვენ ცხოვრებაში? ყოველთვის არ გაწუხებდათ არა? რამ გამოიწვია ეს? რა არის რომ მით უმეტეს რა არის ისეთ ერთი თვისება აქვს ადამიანს რომ მას შეუძლია ყველაფერი ისწავლოს. ღვთისგაჩენილია ძალიან ნიჭიერი არსება ადამიანი. ამიტომაც თქვენს მით უმეტეს რომ მრავალი წელია რომელიღაცა ცოდვა გერევათ ნამდვილად არსებობს უნებები რომელიც ადამიანს ებრძვის წმინდა ომებიც გვასწავლიან დაბადებიდან გარდაცვალებამდე. რაღაც გაზრდიდან, ზრდასრულობიდან, გონებაში ჩავარდნიდან გარდაცვალებამდე. ნამდვილად არის ასეთი ცოდვები. მაგრამ ისინი გვებრძვიან, ესე იგი ჩვენც ვებრძვით. თავარია რომ ჩვენ არ შევეგუოთ მათ. არასოდეს არ დავთანხმდეთ. ჩვენი პოზიცია ღვთის წინაშე არის უკვე ჩვენი არჩევანი. ის რომ ჩვენ მაინც ღვთისანი ვართ. ჩვენ მაინც ვცდილობთ. ჩვენ არ გვითქვამს უარი ღმერთზე, ჩვენ არ გვითქვამს უარი რწმენაზე, რომ ეს არის შეუძლებელი. ჩვენ არ გვითქვამს უარი და არ გვითქვამს ის, რომ ესე იგი ასე უნდა იყოს. ესე იგი ეს ჩემია. არ არის ის, რაც ცოდვაა ჩვენი. ღმერთს ცოდვისთვის არ დაუბადები ვართ. ამიტომაც ეცადეთ რომ კარგად ხო მრავალი წელია ეს ცოდვა გერევათ. ყოველთვის ერთნაირად ხო არ მოგრევიათ. ხან თავიდან პირდაპირ მოგერიათ. ხან შემოგიარათ, ხან წინაპირობა შეგიქმნათ. რა ცოდვაც არ უნდა იყოს. ყველა ცოდვას აქვს ასე ვთქვათ თავისი ანატომია. როგორ დაიწყო, როგორ გაიდგა ამ ფესვები. რაც წლების ფესგადგმულია, შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში გაგიჭირდეთ თქვენს მისი მორევა. მაგრამ აუცილებლად მოერევით, იმიტომ რომ არ არის კაცი, რომელიც ცხონდეს და არ აცოდოს. პრობლემა ის არ არის, რომ ჩვენ შეიძლება ცოდვა შეგვემთხვეს. ყველას გვემთხვევა რაღაცა ცოდვა, დიდი ან პატარა. პრობლემა ის იქნება, რომ ჩვენ ამ ცოდვას არ შევებრძოლოთ ან თავი დავანებოთ მასთან წინააღმდეგობას. არა, თქვენ თუ მას წინააღმდეგობას უწევთ, ღმერთი იქნება თქვენთან და ღმერთი ყოველთვის გაგატარებთ ნებისმიერ განსაცდელს, თავარია ცოდვამა ეს ყველაზე დიდი. ხალისი, სიხარული, ღმერთის რწმენა არ დაგაკარგინოთ. ეს თუ გაქვთ, დამიჯერეთ, რაც არ უნდა იყოს, ყველაფერს მოერევით. ყველაფერს გადალახავთ, იმიტომ რომ ის არ არის თქვენი. კეთილი, მამა, აი ესეთი კითხვა არის. ლათინურად წერია, ცოტა მიჭირს გარკვევა, მაგრამ მაინც წავიკითხავ და შემდგომში ვთხოვ, რომ ქართულად მოგწეროს. ავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა. ჩემთვის მივდიოდი გზაზე და როდესაც ადამიანმა გზა გადმომიჭრა და მე დავამოხრუჭე, არიდება ცადე, მაგრამ მოხდა რომ შევეჯახე, რის შედეგადაც გარდაიცვალა რამდენიმე თვის შემდეგ. არა და არასდროს დომებია ვინმესთვის აი ვეღარ ვარ ჩებუკო ვინმესთვის ალბათ რამე დამეშავებინა. ძალიან ცუდაზნობ თავს, რატო დამემართა მე და მომეტევება თუ არა, აი დაახლოებით ესეთ შინაარსს ცოტა გაურკვევლად. გითანაგზნობთ რა თქმა უნდა, ახლა ნებსით თუ უნებლიეთ ჩადენილი ძალიან მძიმეა მაინც. ვიღაცის სიცოცხლის ხელყოფა ეს ძალიან მძიმეა, მაგრამ მადლობა ღმერთს რომ თქვენ ამაში არანაირი შეგნებული მონაწილეობა არ მიგიღიათ. იცხოვრეთ ეკლესიურად, ყოველთვის მოიხსენიათ მის სახელი. მთელი თქვენი სიცოცხლის განმავლობაში იმ გარდაცვლილის თქვენ გარდაცვლილებთან ერთად. ილოცეთ მის სულისთვის, ღმერთს თხოვეთ პატიება, მასაც თხოვეთ პატიება და თქვენ იცოცხლეთ. იცოცხლეთ ოღონდ ძალიან ღირსეულად და იმის გააზრებით თუ როგორ უბრალო შემთხვევითობას დავარქმევთ თუ რას დავარქმევთ, ერთმა ამბავმა როგორ შეიძლება შეცვალოს ადამიანის ცხოვრება. და როგორ ნიშნულოვანი, როგორ საპასუხისმგებლო და როგორ ფაქიზი რამ ყოფილა ცხოვრება და ვეცადოთ რომ ამ ცხოვრების განმავლობაში რაც შეიძლება ნაკლები შეცდომა დაუშვათ, რაც შეიძლება მეტი სწორი ნაბიჯები გადავდგათ და მეტი კეთილი ნაყოფი გამოვიყოთ. ალბათ ეს იქნება ყველაზე კარგი. კი ბატონო, ჩვენი დრო იწურება, მამა, აი ბოლო კითხვასაც გავაჟღერებ. მაქვს ასეთი შეკითხვა, როდესაც გიწევს მშობლების სურვილის წინააღმდეგ გადაწყვეტილების მიღება, რაც პიროვნებაში დისკომფორტს იწვევს, როგორ უნდა დავაღწიოთ თავი ამ დისკომფორტს?
მშობლების წინააღმდეგ. რა არის, იცით, ძალიან ზოგადია ეს კითხვა და გამიჭირდება პასუხის გაცემა, იმიტომ რომ კოლაელი ყრმები წავიდნენ მშობლების სურვილის წინააღმდეგ და ისინი სწორი იყვნენ, რომ ეს გააკეთეს. წმინდა მარინე, წმინდა ბარბარე, წმინდა ეკატერინე წავიდნენ მშობლის სურვილის წინააღმდეგ და ისინი მართლები იყვნენ, იმიტომ რომ მშობელი ღვთისგმობას სთხოვდა მათ. და უამრავი მსგავსი შემთხვევა ვიცით, თუმცა ის რომ მშობელს პატივი უნდა ვცეთ, ეს ანაბანაა ქრისტიანული. ამიტომაც მოდით ესე ვთქვათ, გააჩნია რას ითხოვენ მშობლები და გააჩნია რას ვერ უსრულებთ თქვენ. გააჩნია ხართ თუ არა სრულწლოვანი, გააჩნია რას ეხება ეს თხოვნა თუ მოთხოვნა, რასაც მშობლები თქვენ გიყენებენ. როგორც წესი რაღაცა ბალანსი უნდა მოინახოს ამ სურვილსა და მის შეუსრულებლობას შორის და შეძლების დაგვარად უნდა მოხერხდეს, რომ ურთიერთობა არ დაზიანდეს მშობლებისა და შვილის. კეთილი მამაო, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე მინდა ბოდიში მოუხადო ყველა მაყურებელს, თუ ვინმეს ვერ გავეცით პასუხი, ან თუ რაღაც არასრული პასუხი გავეცით, სხვანაირად ტელევიზიით ვერ ხერხდება, დანარჩენი ცოცხალ მოძღვართან იქონიათ ხოლმე ურთიერთობა და თქვენ მადლობა ამ საშუალებისთვის. კეთილი მამაო, მეც ვუერთდები თქვენს მადლობას და თქვენს ბოდიშს, რადგან ყველა კითხვა ვერ გავაჟღერე, სამწუხაროდ ვერ ხერხდება ნამდვილად თვითახმები მამაოს ყველა კითხვის გაჟღერება და თქვენც გაგვიგეთ და ნუ დაიზარებთ და შემდგომ გადაცემებშიც შეგიძლიათ მოგწევოთ და ოდესმე გავაჟღერებთ. შევეცდებით რომ გავაჟღეროთ. შეგახსენებთ რომ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა პასუხობს მოძღვარი. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. ამ გადაცემის წამყვანი გახლდით მე გუგამ გალობლიშვილი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომდევნო ხუთშაბათს საღამოს 8:09-ზე. ხოლო დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ სამშაბათს პარასკევს 13:30-ზე და სამშაბათს 10 საათსა და 30 წუთზე. ჩვენი ნომერია 2301515 და შეგიძლიათ გადაცემის მსვლელობის დროს დაგვიკავშირდეთ, ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. მადლობას მოგახსენებთ, გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ზუსტად საღამოს 8:09-ზე პირდაპირ ეთერში. დროებით.